ანუ 20 უკვე 20 წელია მოღვაწეობ ამერიკაში. ჩამოედის ეს შემთხვევით, ასე რომ ვთქვა. და ისტორიამ ყოველთვის მიტაცებდა მაგ განსაკუთრებით ნაპოლეონის პერიოდი, ალბათ 7-8 წლის ასაკისთან მოყოლებული, რატომღაც აჩემებული მყავდა. არასოდეს არ ვაპირებდი ისტორიკოსობას, იმიტომ ხო ის საქართველოში რა ვითარება არის ხოლმე. რა გინდა რომ გამოხვიდე. თავიდან ასტროფიზიკოსი მინდოდა. Astrophysicosi khwar gagizi ratsara sada gvaqt chven magisis es ras gaaketeb mitometes 90-iani tslebis dasatsqisi areuloba da sheno mogitsas rusetchi tsasla etki mere ra mokhta a mere chamokhval sadikneb abastumanshi ra raivlisi igna oklet gadama fikrebines metki gai მეორე არჩევანი ისტორიკოსობა. ისტორიკოსების მეტი რა არის საქართველოში, ბიჭო, დაანებე თავი. აი, ეგეც გადამაფიქრებინეს და საბოლოოდ დავაბარეთ საერთაშორისო სამართალზე. საერთაშორისო სამართალი ძალიან მიყვარს, კარგი სპეციალობა იყო, საკმაოდ წარმატებითაც ვარტმევდი თავს. საგარეოში დავიწყე მუშაობა, საკმაოდ ახალგაზრდა ვიყავი, მუშაობდი, მაგრამ იმ დროს ისეთი რთული პერიოდი იყო შენ ლეონ მე მგონი გემახსოვრება არ ვიცი ასაკს ვერ გატყობ ამ კამერაში იქვე ხელფას არ გიხდიდნენ 8 9 თვე საკა წარმოიდგენე და დიპლომატი ხარ და შეხვედრებზე დადიხარ ამ რუსებთან ნოტებს წერ თელ ამბავში ხარ გაჩაღებული თან მაშინ მე ევროპის საბჭოს თან მიმართულებით მუშაობდით და მოკლედ თელამბავში ვიყავი და ხელფასი არ აქვს. ხო და 96-19 წელს ჩამივარდა ხელში ციგნი, ერთი პატარა ციგნი და არ ინტერნეტში ვნახე. ნაპოლეონთან დაკავშირებით მეთქი, ვა რა აია. მეთქი აბა ვიყიდო, შევამოწმედო $80. $80 საქართველოში 99 წელს წარმოუდგენელი თანხა იყო. ხო და მიწერე ავტორს რომ მეთქი იქნებ 100 ლი. გავამიგზავნა საჩუქრა და იმ კაცმა ძალიან ისე ჯიგრულად მთელი ყუთი, აი იცი რა მხელა აი მოზრდილი ყუთი წიგნები წავსე გავამიგზავნა და ავიწყე საუბარი. და აღმოჩნდა რომ ეს კაცი კანადაში მოღვაწე ძალიან ცნობილი ფილანთროპისტი, ბიზნესმენი, აი ბოდიბილდინგის დამაარსებელი. ძალიან თუ ვარდიშობთ სადმე დარბაზში უმეტესობა აი ამ დანადგარების მაგის გამოგონილი და გაყიდული არის რა ფაქტიურად. მოკლედ ამ დავმეგობრდით მე და ეს კაცი და წამიყვა 99 წელს იყო იმ კონფერენცია ისრაელში. ჩამოდიო და გამოდი სიტყვითო მეთქი, კი ბატონო, წავედი და რაღაც მოხსენება გავაკეთე საქართველოს ნაპოლეონის ომების წიაღში. ხა ძალიან გამორჩეული გამოხსენება ის არ ყოფილა. მაგრამ ამ მოხსენების ბოლოს მოვიდნენ იერუსალიმის უნივერსიტეტში ვიყავ მაშინ და მოვიდნენ ამერიკელები და ძალიან მოგვეწონდა და წამოდიო ჩვენთანო ამერიკაშიო. მეთქი რა ღირსწავლება ხო იცი პირველი შეკითხვა რა ღირსწავლება 40000-ო მეთქი ხო არ გაგიშდება ხალხს არ ფიქტიან აი 40000 წელი წაში ხო და წამოვედი საქართველოს დაბრუნდი იერუსალიმიდან ისრაელში და ისრაელ საქართველოში დაბრუნდი და ერთი კვირის თავზე ამერიკელებმა მომწერეს რომ ნუ ნერვიულობ ხო შენო ფულის თლიანად გადაგიხდითო ჩვენო შენო რომ წამოდიო ხო და დავიექი თვითრნავზე წამოვედი და ჩემ არ მიშვებდა და მე ვთხარი 2.5 წელი მომეწდგო და წამოვალ თქო მართლაც ეს სადოქტორო რეკორდულ პერიოდში დავამთავრე 3 წლის თავზე უკვე ყველაფერი დასრულებული მქონდა და დაცული მქონდა მაგრამ აი ბოლო წელს გოგო გავიცანე აა იმ საქართველოს სამოსლარნა და მე გავამიჭირა და დავრჩი ასე აქ და ნუ და მივატოვე დიპლომატიურ კარიერას და დავიწყე ეს ნაპოლეონობა და რადგან ვინაიდან ხო იცი ამ კლევის საქმიანობაში რომ გადავარდები რაღაცა შენი ადგილი უნდა ნახო ნიშა ხო როგორც ამერიკელები ზახიან ხოლმე და რა არის ის გამიკვირდა რომ აი 200 წელი გვაშორებს ჩვენ ნაპოლეონის პერიოდიდან და უამრავი
ციგნი არის დაწერილი რა. აი მე მახსოვს საქართველოსში რაც კი რამე ნაპოლეონზე იყო დაწერილი, ყველაფერი მაქვს სახში რა, ეს ძველი ციგნები რუსული, ქართული. Და იმდენი პროექტები მქონდა, რომ ჩამოვდიოდი აქ, რომ მეთქე აი ამას გავაკეთებ იმას და მე რომ ჩამოვედი მეორე დღეს ამერიკაში ჩამოსვლიდან მეორე მესამე დღეს წავედი ადგილობრივ პატარა ქალაქის ციგნების მაღაზიაში და აი ეს მთელი იდეები რომ მქონდა რომ აი ამას დავწერ, იმას გავაკეთებ, აი ეგერ არ თაროზე დაწერილი 100 წლის წინ. ესე იგი მართლა იმედ გაცურებული დავრჩი ამ ხრივ რა, ყველაფერია დაწერილი. მაგრამ მე თანდათანობით რომ ჩაუღრმავდი, აღმოვაჩინე რომ ძალიან ტენდენციურად იწერება ეს ციგნები. ანუ აქცენტი არის საფრანგეთზე, აქცენტი არის ბრიტანეთზე, აქცენტი არის ნაპოლეონზე. და არ არის აქცენტი მაგალითად აი სხვა ქვეყნებზე, არ არის აქცენტი სხვა პიროვნებებზე, არ არის რაც თავარი არ არის აქცენტი საერთაშორისო კონტექსტზე. და აი სწორედ მე ჩემი თავი აი ეგ დავინახე, რომ აი ახალ სიტყვის თქმის ხრივ ხო, აი რაღაც ახალი რო შეიტანო ამ ისტორიოგრაფიაში, რომ აი საერთაშორისო კონტექსტი რო დაანახო. და აი ჩემი ბოლო წიგნი 10 წელი მუშაობდი და ოქსფორდის დაკვეთით, ოქსფორდის უნივერსიტეტმა დამიკვეთა 2010 წელს. დავასრულე და გამოვეცი აი ეს ნაპოლეონის ომების პირველი გლობალური ისტორია, რომელიც პირველი წიგნი არის, რომელიცაც აი ნაპოლეონის ომებს უყურებს არა როგორც უშუალოდ მხოლოდ ევროპულ ფენომენს, არამედ როგორც პირველ მსოფლიო ომს. ახლა წიგში მე არ ვამბობ, რომ ეს პირველი მსოფლიო, იმიტომ რომ თუ მასე მიუდგებით, უფრო მეორე მსოფლიო ომი არის. 7 წლის ომი არის პირველი ასე გლობალური მართლა მასშტაბით, მაგრამ თავისი ზეგავლენით, თავისი ინტენსიურობით, თავისი აი ტერიტორიის მოცულობით ნაპოლეონის ომები ჩრდილავს 7 წლიან ომს, ამიტომ ყველაზე მასშტაბური ომი არის. მე პირველ მსოფლიო ომამდე ყველა შორის ტერიტორიულად იმის თუ გავითვალისწინო რა ტერიტორიებს უშუალოდ შეეხო ნაპოლეონის ომები უფრო ფართო ტერიტორიას მოიცავს ვიდრე პირველი მსოფლიო ომი. და აი სწორედ ჩემი მიზანი არის რომ დავანახო რომ ნაპოლეონის ომების ზეგავლენა არ შეიზღუდება მხოლოდ ევროპით. ევროპაში ცვლილებები ძალიან მნიშვნელოვანია, ძირფესვიანი არის, საკმაოდ ზეგავლიანი, მაგრამ არანაკლებ დიდი მნიშვნელობა აქვს მაგალითად ნაპოლეონის ომებს ახლო აღმოსავლეთის შექმნაში, დღევანდელი ახლო აღმოსავლეთის შექმნაში. თლიანად ლათინური ამერიკა ხო აშშ-დან სამხრეთი რაც კი მდებარეობს, თლიანად დღევანდელი ლათინური ამერიკა არის შექმნილი ნაპოლეონის ომების წიაღში, აი ამ ორთა ბრძოლაში, რომელიც ნაპოლეონის ომებმა გამოიწვია. სამხრეთ აფრიკის ბედი გადაწყვეტდა, სწორედ გადაწყდა ამ დროს. ინდოეთის ბედი, ირანის ისტორია შეიცვალა ამ ხრივ, ხო? ნაპოლეონის ომების ზეგავლენას ხედავს ჩინეთში, იაპონიაში, ინდონეზიაში, ხო, ვთქვათ 1811 წელს ბრიტანელების დაკავება ინდონეზიის საკმაოდ მნიშვნელოვანი ეტაპი ამ ხრივ. და აი სწორედ აი ამ ჭრილში განვიხილავ მე ნაპოლეონის ომებს და აი ჩემი კვლევა თუ რამე ფასი აქვს ან რამე სიტყვა ახალი სიტყვა შევიტანე მე ამ აკაურ ისტორიოგრაფიაში, სწორედ ამ ჭრილში უნდა განიხილოს. შეკითხვები თუ გაქვთ, ჯობია ალბათ შეკითხვებით კითხვა პასუხის რეჟიმში ვიდრე აგროვლაყმავდე მე. დიდი მადლობა. არის, რა თქმა უნდა, არის. მე ყველას ვერ ხედავ ხელს, როცა ვთქვი მეორე მხარის პანჯერაზე, იმიტომ შეგიძლიათ მომწიროთ ხოლმე. ხო, ნატალია, შეგიძლია რომ მოდერაცია გაუწიო შენ იმას? კი, ანუ ამ დაიკოს და მე რა ის შარვაშიძეს ხედავ და მაგან გააგრძელოს. და ხმე მაინტერესებს continental systems-ზე, რომელიც ნაპოლეონმა გააკეთა იმისთვის, რომ ბრიტანეთის ეკონომიკა ჩაეძირასავე და აი რატო ვერ ხდები, რატო ვერ მიხდა აი ესეთი რაღაცა, ხელა რაღაცებს რომ ხდებოდა ეს კაცი და მთელი ევროპა რომ დაიპყრო, რატო ვერ მიხდა რომ ამ ხელა backfire შეიძლება გამოიწვიო ამ continental systems თვითონ თავის სახელმწიფოზე და თავის ყველაფერზე და საერთოდ როგორი მოქმედა და ასე შემდეგ. ძალიან კარგი შეკითხვა არის. მოდი მე შენ კონტროშეკითხვას დაგესმა. იმიტომ რომ ამას ამ საკითხს ძალიან დიდ ყურადღებას უთმობ ჩემს ციგნებში და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. როგორ გესმის კონტინენტური სისტემა? რა არის? მოდი აიქიდან დავიწყოთ.
კი, კონტინენტალ სისტემას მის როგორც აი რაღაც ბლოკირება, რაც ნაპოლეონმა რის მოდელირებაც ნაპოლეონმა გააკეთა იმისთვის, რომ დიდი ბრიტანეთის პარალიზება გამოიწვია კომერციულად. მოდი, არის ორი რამ არსებობს. ხო, ამ ნაპოლეონის პოლიტიკაში, აი ამ ჭრილში რო განვიხილოთ, არის ორი რამ. ერთი არის კონტინენტური ბლოკადა, რასაც თქვენ აღნიშნავთ, და მეორე არის კონტინენტური სისტემა. ეს ორი რამ ეს არ არის ერთ დეგივე რამ, არის ორი განსხვავებული ცნება. ბლოკადა არის სწორედ ის, რაც თქვენ აღწერეთ. არა კონტინენტური სისტემა, არა კონტინენტური ბლოკადა. ანუ ეს გულისხმობს ევროპის კონტინენტის საზღვრების ჩაკეტვას ბრიტანეთისათვის, მაგრამ არა სრულ ჩაკეტვას, ვინაიდან თუ გადავხედეთ ჩვენ ნაპოლეონის მიმოწერას, ჩვენ ხედავთ, რომ ნაპოლეონს სურს ბრიტანეთთან ვაჭრობა, მაგრამ მხოლოდ ექსპორტი. ანუ არ სურს რაიმე სყიდვა ბრიტანეთისგან, მაგრამ ბრიტანელებს შეუძლია ნებისმიერ დროს ჩამოვიდნენ და იყიდონ ევროპაში წარმოებული პროდუქტი. მაგალითად, თავის ძმასთან ლუისთან მიწერილ ერთ-ერთ წერილში ნაპოლეონი წერს, რომ გაყიდე სასმელი, იქ ჰოლანდიურ ჯინს აწარმოებდნენ და უნება რომ გაყიდეს ჰოლანდიური ჯინი, მაგრამ ნაღდი ფული აიღეთ ბრიტანელებისგან, არ გამოართვა არანაირი ბრიტანული ნაწარმი. ანუ ძალიან სპეციფიკური არის. ეს ბლოკადა სხვა შორის საკმაოდ წარმატებული არის. და 1811 წელს ბრიტანეთ დიდ კრიზისს განიცდის. მაგრამ საფრთხეოდ ნაპოლეონისათვის, საფრთხეოდ საფრანგეთისათვის ბლოკადამ არ გაძლო საკმარისი პერიოდი დროს. ანუ დიდი საკმარისი დრო არისო იმისათვის, რომ მართლაც გამოიღო შედეგი. ახლა მოდით შევხედოთ კონტინენტურ სისტემას. კონტინენტური სისტემა არის ბევრად უფრო მრავლის მომცველი, ბევრად უფრო საინტერესო ფენომენი, ვინაიდან აქ ჩვენ ხედავთ ნაპოლეონის გეგმას, ამ კონტინენტურ სისტემაში შეიტანოს სტრუქტურული ცვლილება მთელს ევროპაში. და რას გულისხმობს ეს? ეს გულისხმობს ერთიანი ეკონომიკური ზონის შექმნას. ეს გულისხმობს ტარიფების გაუქმებას. ეს გულისხმობს გახსნას ევროპის არა ყველა წევრი ქვეყნისათვის, არამედ შერჩევითი მიდგომა აქვს. ეს გულისხმობს შექმნას ასე ვთქვათ, კოკუნ, ხო, დაცული ზონის შექმნას, რომელიც სადაც ბრიტანელები, რომელიცაც როგორც თქვენ მოგეხსენებათ, ყველას უკვე ინდუსტრიალიზაციას განიცდიან და ბევრად უფრო განვითარების ცოტა უფრო მაღალ დონეზე არიან ვიდრე კონტინენტური ქვეყნები, რომ აი ამ დაცულ ზონაში მოხდეს ევროპული ნაწარმის, ევროპული წარმოების, ევროპული ინდუსტრიის შექმნა, განვითარება და ბრიტანეთთან გათანასწორება. ამ ხრევაც კონტინენტურ სისტემას აქვს თავისი წარმატებები. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ნაპოლეონი არ უყურებდა ამ კონტინენტურ სისტემას, აი საერთო ევროპული ზონის შექმნას. შეგვიძლია მას უწოდოთ ევროპული კავშირი, იმიტომ რომ თავისი ნასახში ევროპული კავშირს ფიქრობს ნაპოლეონი. მაგრამ დღევანდელ ევროპულ კავშირში თეორიაში მაინც უარა პრაქტიკაში, ახლა ვთქვათ, ბერძნების დავალიანების კრიზისმა გვაჩვენა, რომ ყველა ევროპის კავშირის ყველა წევრი თანაბარი არ არის, ხომ? ნაპოლეონს სწორედ აი მის მიერ შექმნილ ამ საერთო ევროპულ ზონაში საფრანგეთი იყო უმაღლესი. მის წერილებში ყოველთვის ხედავთ გამოთქმას La France avant tout. ყველა მიუხედავად ყველაფრისა საფრანგეთი უზენაესია. და ყველა ინტერესები უნდა იყოს დაქვემდებარებული საფრანგეთის ინტერესებს. აი ეს პრობლემა არის, იმიტომ რომ იტალიელების მაგალითად წარმოება დიდად შეილახა იმით, რომ მათ არ ქონდათ უფლება გაეტანათ საქონელი მაგალითად საფრანგეთის ბაზარზე. ანუ ნაპოლეონი ქნის საერთო ზონას ვაჭრობის. ფრანგებს შეუძლიათ შეიტანონ ნაწარმის სადაც უნდათ, მაგრამ სხვა ქვეყნებს არ შეუძლიათ მამის გაკეთება. ძირითადი პრობლემა ბლოკადის და კონტინენტური სისტემის არის ის, რომ მათი არსებობა არის 4 წელი არსებას ამ სისტემა. არ არის საკმარისი პერიოდი ამისათვის. აი სწორედ აქ არის აი ის შეცდომა ნაპოლეონმა რო დაუშვა რუსეთში შეჭრისა, ხო? რომ იმპერიას რო იარსება ცოტა უფრო დიდი ხანი, ბლოკადასაც და სისტემასაც ბევრად უფრო დიდი ზეგავლენა ექნებოდა ვიდრე ამ 4 წლიანი არსებობის.
ვუპასუხეთ თქვენს კითხვას? დიახ, მადლობა. შარვაშიძე იყო მერე. მოკლედ ან ვიხ ცოტა ან ოკეი. მე რა შეთ მაინტერესებდა. მე ამ ზამთარს დავიწყე ციგნის წერა. ცოტა თქვენ თემას ეხება, მაგრამ დავწერე დაწერ დაკარგულ ქართველებზე. არის ზოგი მათგანაც არის მუსლიმურ სამყაროში მოღვაწეობდა, მაგალითად იმამყულა იყანი, რომელზეც თქვენ ალბათ დაწერეთ. და იბრაჰიმ ბეი მამლუქი ეგვიპტეში მოღვაწეობს ქართველი. კი. მაგრამ ამავდროულად წერ ბევრ სხვა ქართველებს, როგორიც არის პეტრე იბერი და ერთ-ერთი არის მარია ალანელი. ანუ ეგ არის ბიზანტიის ის დედოფალი. კი. კი. უცა მაინტერესებს წყაროებს რომ ნახულობ ხოლმე. მუდად ხდება ისეთი წყარო, რომელიც აი ეწინააღმდეგება ნებისმიერ კარგ რაღაცას ქართველებზე. აი ერთ-ერთი მაგალითი არის სირილ ტურმანოვი, რომელიც ნებისმიერ რაღაცსაც არის კაი რა, თქვა რაღაც მიღწევა ქონდა, არა, არ ქონდა მაგას ეს მიღწევა, არ ქონდა ეს, ანუ ძალიან მიჭირს ხოლმე მაგის გამყონ თან ნებისმიერ პოზიტივ რაღაც რო ნახულობ, ხო, ჩემი მიზანი არის რომ რაც შეიძლება რეალური ფაქტები გადმოვცე, მაგრამ თან მინდა რომ პოზიტიურადაც ვაჩვენო რომ უფრო მეტი რაღაცები აქვს მიღწეული, მაგრამ ყველა სხვა წყარო რო იძახის, არა, მიღწეული მიჭირს ხოლმე მაგის კეთება. არჩევას მოცადეს. ო, შეიძლება არ მოგიზანოს ეს რჩევა. საქართველოში ისტორია ძალიან პოლიტიზირებული არის. ახლა არ ვიცი მოესწარი თუ არა, მე ვსაუბრობდი რომ აი ესე წრილმან რაღაცებზე როგორც არის წარმომავლობა ადამიანის, ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს თანამედროვეები თვითონ ეს პიროვნებები არ მიაქცევდნენ ამ ყურადღებას, ხო? აი ეს ეროვნულობა არის საკმაოდ ახალი კონცეფცია. პეტრე იბერისათვის რო გეკითხა ქართველი ხარ თუ არა, ცხადია რომ არიტყოდა რომ ქართველია, როგორც ჩვენ წარმოვიდგენთ ამას, ხომ? ეს არის აი ახლო ფენომენი. საქართველოში ისტორია როგორც იწერებოდა, ხო? ახლა ყველაზე არ მომბობ, ხო? არ მინდა რომ განვაზოგოო ძალიან, მაგრამ უმეტესწილად იწერებოდა აი ღიჯის ცემით, ხო? რომ აი ჩვენ არი ვიცნობენ, მაგრამ ამხელა რაღაც შევიტანეთ. ამიტომ გარე როცა გაახვალ საქართველოს ფარგლებიდან და მე გარედან შიგნით შეიხედა, ცოტა მართლა უსუსური არის ეს. კირილ თუმანოვის ნაშრომი არის ძალიან საინტერესო. შეიძლება ბევრ ამაში ვერ დაეთანხმო, მაგრამ თავისი მიდგომით ის ბევრად უფრო ობიექტური არის, ვიდრე ბევრი რამ, რაც დაწერილა საქართველოში. ერთადერთი რაც მე შემიძლია გითხრა ის, რომ მე უნდა შეადარო წყაროები, უნდა ანალიზი ჩაატარო ამ წყაროების და გავაკეთო ინტერპრეტაცია. არის ცნობილი გერმანელი ისტორიკოსი, რომელმაც რანკე, ხო, რომელმაც თავის ნაშრომში ერთ-ერთ მომენტში წერს იქ საკმაოდ საინტერესო პასაჟი აქვს, რომელშიც ის აღნიშნავს, რომ ისტორია უნდა დაიწეროს ისე, როგორც ის მოხდა. Wie sei eigentlich gewesen. ანუ აღწერე ის, როგორც ის იყო. ერთის მხრივ მარტივი იდეა არის, მაგრამ მეორის მხრივ ძალიან რთული. Why then არ მოგწონს ის, რაც მოხდა? ხო? Why then არ მოგწონს იმას, რასაც გადაეყრები. Arago შენ უფლება, რომ დაწერო ისე, როგორც არ მოხდა. მოგწონს თუ არა, დაწერე სიმართლე. ეს არის ჩემი რჩევა. ახლა ქართველებზე მე მაგალითად ეგვიპტეზე, ხო, მამლუქებზე და მაგი დავიწყე ბატონ გოჩა ჯაფარიძეს, არ ვიცი იცნობდით თქო ან თუ არა იმის აშრომებს. გოჩა ჯაფარიძე ახლა ხანს გარდაიცვალა ერთი თვის წინ, ჩემი უახლოესი მეგობარი იყო. უფროსი ასაკის საფოციან წლებიდან დაწყებული მოღვაწეობდა აი ამ ისტორიის დარგში, იკვლევდა ქართველებს ისლამურ სამყაროში. საოცარი პიროვნება იყო რა. წყაროებს იცნობდა ისე როგორც არ ვიცი. აი მისი რატო ვაფასებდი მას, რომ რაც არ უნდა მოხდა, რაც არ უნდა ყოფილიყო, იტყოდა სიმართლეს. აი მაგალითად. მე-18 საუკუნის მიწ რუსა ჩემს პერიოდში, ხო, ამ რევოლუციურ პერიოდში ოსმალეთის კარზე მოღვაწეობს არაერთი ცნობილი სახელმწიფო მოღვაწე, სამხედრო მოღვაწე, რომელიც ქართული წარმოშობის იყო. ყოველ შემთხვევაში საქართველოდან იყო, მოდი ესე ვთქვა. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი არის კაფუდან ფაშა ჰუსეინი. ხო, ან ცნობილი პიროვნება. ჰუსეინ კუჩუკი, რომელიც თავისი ლომი შვილას, მე მგონი ალჟირიდან და ლომთან ერთად დაცურავდა ზღვაზე, წარმოიდგინე რა.
ოდ საკმაოდ წარმატებული არის. თითქმის ყველა ციკში ქართულ ენოვან ციკში რაც მას იხსენებს ყველასგან არის ნახსენები რომ ეს არის ქართველი. მაგრამ ერთ-ერთი ქართველი იყო ჩასული ოსმალეთის კარზე და შეხვედრილა მას. ქონდა საუბარი. და მე ერეკლესთან მიწერილ მოხსენებაში ეს პიროვნება აღწევს რომ არ არის ეს ქართველი ჰუსეინი. არის დუშეთთან დაბადებული სომეხი. ეს ნებისმიერ კვლევარს ამ მოხსენების საკითხს შეედლო და შეედლო ეთქვა რომ კი საქართველოში დაიბადა, მაგრამ სომეხია. მაგრამ არავის არ სურდა ამის გაკეთება. ახლა შენ თუ ნახავ ამ წყაროს, შენი მოვალეობა რომ ეს თქვა. აღიარო. დაუშვა რა ერე რა. მაგრამ აი საქართველოში ცოტა-ცოტა რთული არის ამის გაკეთება. რატომ გქოს მიგვაჩნია რომ უნდა მოვიჩემოთ რომ ეს ქართველია. იქვე ეხება რუს. თემი ის გამოსპექტავა აი დიდად არც ერთ მე მომწონებოდა ან თუნდაც ნებისმიერ ადამიანს დაინტერესებოდა. ვიპოვე ერთი ორი მათგანი, მაგრამ აი უბრალოდ მიჭირს იმის აღიარება რომ რაღაც smart-ა არ იყვნენ, აი ეს ამაც გამოჩენილები. რაღაც ეგ. ახლა რა არის ახლა მე რომ ხო აღნიშნე რომ წერ წიგს აი ქართველები ისლამურ სამყაროში, ხო აი მუშაობ ამ საკითხზე. ერთი ხრი საინტერესო არის ის რომ ქართველებმა შეძლეს, ხო თუ დავაკვირდები, მაგრამ მე-17-ე, მე-18-ე საუკუნეებში ეს არის ჩვენი ზეობა, ქართველების ზეობა. ვინაიდან საქართველო კი არის დაქუცმაცებული, კი არის საკმაოდ დასუსტებული, მაგრამ თუ ჩვენ შევხედავთ რა ძალოუფლებას ფლობენ ქართველები, მართლა გასაოცარია. ტუნისიდან დაწყებული ინდოეთამდე, ინდოეთის ჩათვლის ზონდი ერთ ნაწილის, ქართველები არიან ძალოუფლებაში. ტუნისის მართლობის ძალიან დიდი ნაწილი ქართველების ქართული წარმომავლობის არის. ალჟირის, ლიბიის, ეგვიპტის, თქვენ ხო უკვე აღსანეთ. ერახში იცით ხომ, რომ ქართველებთან მამლუქები ბატონობდნენ 1770 წლიდან 1830 წლამდე, მთელი 100 წლის განმავლობაში ფაქტობრივად ერაყის მეორე ესეთი დამოუკიდებლობის, ასე რომ ვთქვათ, ხო? წარმოშექმნაში ქართველებს მიუღწევთ ყვაძლი. ირანში მოღვაწე ქართველებს კი იცნობთ, იცით. და ინდოეთში ახალჩემი ერთ-ერთი სტატია ალბათ ნახავდით, მე ეხება სწორედ ინდოეთში მოღვაწე ქართველებს. ერთის ხრი, ხო, აი ამ ხელა ძალოუფლება აქვს და შეიძლება ერთი გამორჩეული არ არის. ეხლა ვიღაცას რო სწხო, აი დაასახელე ერთი რომელიმე ქართველი, რომელიც იქ მოღვაწეობდა, შეიძლება ვერ დავასახელოთ, მაგრამ თლიანობაში მათ აქვს ძალიან საინტერესო მიღწევები. მაგალითად დაუდ ფაშას, ხო, ბაღდადში. მას მის მართლობის პერიოდში საკმაოდ ან სულეიმან ფაშა მე-18 საუკუნის დასასრულს ბაღდადის მართველი სულეიმან ფაშა, რომელიც ააყვავა ეს რეგიონი. ასე რომ აქვს მიღწევები. ახლა შეიძლება ნიუტონი არ ყავდა ჩვენ, აინშტაინი არ ყავდა, მაგრამ სხვანაირი წვლილი შევიტანეთ. სხვა შეკითხვები? ელენე ჩიკოიძე საქხე. გამარჯობა. ესე იგი, მე რაც წავიკითხე და რაღაც ვიდეოებსაც ვუყურე ნაპოლეონის შესახებ, რა დასკვნას გამოვიტანე თვითონ როგორც ტიპაჟზე იყო, რომ აი ძალიან დარწმუნებული იყო თავის თავში და გონია რომ ცოტა ზედმეტად დარწმუნებული იყო თავის თავში და ალბათ ერთ-ერთი ის არის, რომ აი ამ ძალაუფლებასთან ერთად ცოტა თითქოს ეგ იყო, ანუ მისი ტიპაჟი და მისი ხალხი მისებები იყო, რამაც მიზე ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ესე ცოტა ხანი გაგრძელდა მისი პერიოდი. და მაგ ითქვა იმაზე, რომ მეექვსე კოალიცია რო იქმნებოდა, რაღაც ვიდეოში ვნახე, რომ ავსტრია სანამ შეუერთებოდა მეექვსე კოალიციას ნაპოლეონის წინააღმდეგ, ავსტრიის მეფემ შესთავაზა, რომ გაერთიანებულიყვნენ და ერთად ებრძოლათ, მაგრამ ნაპოლეონმა უთრა უარი და ცოტა ვერ მიუღწია ეს თვით
დაჯერებულობის გამო იყო თავდაჯერებულობის გამო იყო თუ რატო იყო იმიტომ რომ რეალურად ძალიან ჭირდებოდა მაგ დროს ვიღაც ვისთან ერთადაც იქნებოდა ელა აკვე ცოტათი გავაფართოებ შეკითხვას ალიანსებთან დაკავშირებით იმიტომ რომ ამ მთელი პერიოდის განმავლობაში ჩვენ ხედავთ ძალიან ბევრ მოკლე ალიანსებს და ცოტა კლასში გაკვირვება იყო ხოლმე რომ როგორ ახერხებენ რომ ესე ერთი წლით დაზავდებიან, შემდეგ ამზავს უარყოფენ, ან მეორე ჯერზე რატო გაინდობიან ხოლმე ერთმანეთს, ან რის საფუძველზე აკეთებენ ახალ ალიანსს და აი ეს იმ პერიოდისთვის დამახასიათებელი იყო თუ არა ზოგადად ესეთი პოლიტიკის წარმოება. ეგ იყო რაც აგრეთვე დაინტერესა და ელენ შეკითხვას ემაკრება ეს. დიახ. ძალიან დიდი მადლობა, ქიზე, მართლა საინტერესო საკითხები. ეხა ნაპოლეონის თავდაჯერებული რო იყო კი ვერ უარყო. გარკვეულწილად, იმიტომ რომ ძალიან იჭირი ტიპი იყო. არა, მის მოწინააღმდეგეს და თავგადაკლულ მტრებსაც კი არ შეძლოთ იმის უარყოფა, რომ ან მართლაც ნიჭიერი ტიპია. და ეს ნიჭი უწყობდა ხელს იმას, რომ აი თუმცა ესე წარმატებული ხო, ხო შეიძლება ნიჭიერი იყო და ვერ მიაღწიოთ ის წარმატებას, მაგრამ აი ამ ნაპოლეონის შემთხვევაში თან ნიჭიერიც იყო და თან ძალიან წარმატებული და ამ ყოველ წარმატებასთან ერთად მართლაც ესდება აი ეს წარმოდგენა თავის თავზე 1807 წლის მერე ეს უკვე დიდი პრობლემა არის, იმიტომ რომ ისეთ რაღაცებს ცდილობს, რომელიცაც არ უნდა რომელიც არ უნდა ეცა და ან უფრო ზომიერად უნდა მისდგომოდა მაგალითად ესპანეთში შეჭრის საკითხში, ბევრად უფრო დიდ ამბიციას იჩენს, ვიდრე უნდა გამოეჩინა. ბევრად უფრო მარტივად შეედლო მაგალითად ესპანური საკითხის გადაჭრა, ვინაიდან არ ვიცი ბატონ ლევან აგიხსნათ ეს თუ არა, მაგრამ ესპანეთში დიდი პრობლემები იყო, მაგრამ ამ პრობლემების მოგვარება შეიძლებოდა მაგალითად ესპანეთის მეფის შვილის, ფერდინანდის ფერდინანდთან ურთიერთობის დაალაგებით. ფერდინანდმა მიწერა წერილი, რომელიც აი რო წაიკითხო გაგეცინება რა, მართლა ისეთი ტონით არის მიწერილი, აი ემუდარება. კაცი მეფის შვილი არის, ესპანეთის მთელი იმპერიის, ხო, მომავალი მეფე, ფაქტურად მეფე, ვინაიდან თავის მამის მოშორებას ცდილობს. და ნაპოლეონს ემუდარება, მუხლებზე ემუდარება, რომ იქნებო ერთ-ერთი, რომელიც მე შენ ნაცავე მომათხოვო. ნაპოლეონმა არ მიათხოვა. არა და ნაცავების მეტი რა ყავდა მდალოცილს. რომ მიეთხოვებინა და დაენათესავებულიყო, ხო? და რაიქ შეიქმნა ეს აი როგორც ბურბონებთან იყო family compact, ხო, ეს ნათესაური კავშირი. შეიძლება ბევრად უფრო კარგად მოეგوارებინა ეს საკითხები, ვინაიდან მეფეს უნდა მარიფანელი, ხოლო ძალა იქნება და რეალური საფრანგიც. ეხლა რა შეიძლება ავსტრიას 1813 წლის ამბები. საუბარი არის პლეიშვიცის დაზავებაზე. ახლა ნაპოლეონმა 1812 წელს რო დამარცხდა რუსეთში, ხო, შემდეგ შექმნა ახალი არმია 300 კაციანი. კონტრშეტევა წამოიწყო, დამარცხა რუსები, პრუსიელები ლუცენთან, ბაუცენთან და შემდეგ აი ორი დიდი დამარცხების შემდეგ მოკავშირეები, ხო, ითხოვენ დაზავებას და ნერე გრძელდება ეს მოლაპარაკება პლეიშვიცთან. ავსტრია ამ პერიოდში არის ნეიტრალური. მაგრამ ორივე მხარე ეკაჩება მას. საით, ხო, რომელი მხარეს გადაიხრება, ეს უნდა გადაწყვიტოს და აი ეს სწორედ ამ დროს, ამ პლეიშვიცის დაზავების დროს ავსტრიელები უგზავნიან ნაპოლეონს აი ეს შეთავაზებას, რომ ახლა იმპერია გახსოვთ, ხო, რა მხელაც იყო, ხო, მაიცოდე. კაგერას. მაიცოდე. აჰა. აა, ვინმე ხოსტობის უფლებას თუ მომცავთ, რუკას გაგიზიარებთ. ნატალია, შეგიძლია ხოსტობის უფლება მომცავთ? აი share screen-ის ფუნქცია ჩავთვლით. აჰა, დაი, ზუსტად ეგ მინდა, ზუსტად. აჰა. აი ეს არის ფრანგეთის იმპერია, ხო? 1812 წელს. ნაპოლეონი შედის რუსეთში, მარცხდება, გამოდის. ეხლა ავსტრიელები ეუბნებიან დაგვიბრუნე, ანუ გადი, შენ ტერიტორია დათმე. ყველაფერიდან, აი რაინის პირეთიდან დაწყებული. აი ხა დათმობთ პოლონეთს, დათმობთ პრუსიას, დათმობთ გერმანიას, იტალიას ამის საფასურად. ეხლა ნაპოლეონი უყურებს ამას და ეუბნება, თქვენ ცოტა ხوار გაშერეალებთ.
მართალია რუსეთში წარუმატებლობა ხვდა აწილად, მაგრამ აგერ ორჯერ დავამარცხეს მოკავშირეები, აგერ წკიპზე არიან დამარცხების და შენ მე მეუბნები რომ მე მთელი ევროპის აღმოსავლეთი და ცენტრალური ევროპის უმეტეს ნაწილი უნდა დავთმო რომ თქვენთან შევინარჩუნო ურთიერთობა? არ მინდა. Თუ აირჩიეთ თქვენ თვითონ საერთო რომელ ხარეს იქნები და მე რე შეხვდებით ბრძოლის ველზე. ახლა მესმის მე ნაპოლეონის რატომაც უარი თქვა, ხო? ძალიან კაცრი მოთხოვნა არის, რომ დათმოამ ხელი ტერიტორია. მაგრამ ისიც არის, რომ ავსტრიელებმა აირჩიეს მოკავშირეები, გაიყვანეს 250,000 კაცი და დაუპირისპირდნენ მას. მიუხედავად იმისა, რომ ნაპოლეონის სული იყო ავსტრიელი იმპერატორის შვილი, ხო? ახლა ნაპოლეონს აი ეს მომენტიც აქვს, რომ აი ეს იტალიელია, ხო, წარმოშობით, ან ძლიერი წარმოწენა აქვს ოჯახზე, ოჯახის სიმტკიცეზე. და მას მიაჩნია მაგალითად, რომ мама ეს ოჯა მარი ცოლის мама არ უღალატებს. ახლა სისულელე არის, ხო, რომ აი ეს არ დაუშვებს იმას, რომ აი თავისი შვილიშვილის, ხო, ნაპოლეონის შვილი ყავს ამ ავსტრიელ პრინცესასთან, რომელიც ამავე დროს არის ამ ავსტრიელი იმპერატორის შვილიშვილი, რომ აი ეს ავსტრიელი იმპერატორი არ დაუშვებს, რომ შვილიშვილს რამე საფრთხე შეექვნას, იმიტომ რომ მომავალში ისიც ხომ მართველი იქნება, მაგრამ ნუ აი საბოლოო ჯამში ამ ხრიფ ვერ გათვალა. უბრალოდ ახლა რა შეიძლება ალიანსებს? არ არის ეს რაიმე ახალი. თუ ჩვენ გადავხედავთ ევროპის ისტორიას, აი რენესანსიდან დაწყებული, ხო? რკევი ხასიათი დიპლომატიური ურთიერთობისა, სხვა შორის და არა ერთხელ დაწერილა დასავლეთის ისტორიოგრაფიაში, თუ რა ხელა როლი აქვს სხვა შორის აი ამ ცვალებად ხასიათს დიპლომატიის, იმისა რომ ევროპა ეს დაკოცმაცებულია და მუდმივი კიშპობის არის, აი სწორედ ევროპის აღზევების საქმეშიც თვითონ. ევროპის მე-18 საუკუნის დიპლომატიური ისტორიას რო გადახედავთ ევროპის, ჩვენ ხედავთ რომ ალიანსები იქნებოდა საფრანგეთის წინამდე, თქვა დიდი ალიანსი, ხო, გრანდ ალიანს, რომელიც ლუი მე-14-ის წინამდე იბრძოდა 17 საუკუნის ბოლოს, 18-ის დასაწყისში, თქვა ესპანეთის მემკვიდრეობისათვის ომში, ხო, დიდი ალიანსი უპირისპირდება საფრანგეთს. შემდეგშიც თუ ხედავთ მაგალითად ავსტრიის მემკვიდრეობისათვის ომშიც, იქაც ალიანსი არის, რომელიც შემდეგ სავსებით იცვლება. იმის ნაცვლად რომ საფრანგეთი და პრუსი ებრძოდეს ეს ავსტრიას და ბრიტანეთს, შვიცლიან ომში სრულიად განსხვავებული ალიანსი არის დასავლეთის ისტორიოგრაფიაში, ამას უძახდნენ დიპლომატიურ რევოლუციას. ანუ ის რომ ალიანსები იქნებოდა და საკმაოდ მოკლე არის, არ არის გასაკვირი. გასაკვირი არის ის რომ საფრანგეთმა შეძლო 6 კოალიციის დამარცხება. აი ეს მართლაც გასაკვირი არის. და გასაკვირია თუ რა მოკლე ხანში შეძლო საფრანგეთმა და შემდეგში ნაპოლეონმა აი ამის გაკეთება. წარმოიდგინე. მე-18 საუკუნეს რო გადავხედოთ, ხო? ესპანეთის მემკვიდრეობის ომი, 14 წელი. ავსტრიის მემკვიდრეობის ომი, 8 წელი. შვიცლიანი ომი. ამერიკის რევოლუცია, ხო? აქ რომ ძვინვარებდა 8 წელი. შემდეგ პირველი კოალიციის ომი, 92-დან 90-მდე. 1797-დან 5 წელი, მეორე კოალიციის ომი 3 წელი და შემდეგ ნაპოლეონი მოდის ძალაუფლებაში და მესამე კოალიციის ომი რამდენ ხანს გრძელდება? სექტემბერში იწყება, დეკემბერში სრულდება. სა 4 თვე არც არის. მე-4 კოალიციის ომი ოქტომბერში რო დაიწყო, ფაქტიურად დასრულდა პროსიისათვის მეორე კვირის თავზე. ორი კვირა და რუსეთს ცოტა უფრო დიდხანს გაგრძელდა, მაგრამ მაინც რამოდენმე თვეს მოიცავს. აი ეს არის ეს გადამწყვეტი აქ, რომ ნაპოლეონი საკმაოდ დიდ წარმატებას პოულობს. მაგრამ ეს წარმატება და გასაკვირებით რამხელა წარმატებას ხო პოულობს, აიძულებს მის მოწინააღმდეგეებს, რომ ისწავლონ აი გაკვეთილი აი ეს რომელიც ნაპოლეონ მას აძლევს, რომ აი რამდენი გამარცხების შემდეგ ისინი იძულებულები არიან ნახონ აი რა პრობლემა გვაქვს, რატო ვმარცხდებით. და აი ამის საფუძველზე ისინი თვითონ გარდაქმნიან თავიანთ სისტემას. მაგალითად 1805 წელს რუსეთი მარცხდება ავსტერლიცთან. რა ხდება 1806 წელს? სამხედრო რეორგანიზაცია.
სტრუქტურა იცლება, артиლერია საფუძვლიანად იცლება, იქნება პირველი корпуსები, ლოჯისტიკის შეცვლა ხდება, იგივე ხდება ავსტრიაში მაგალითად 1806 7 8 9 წლებში ავსტრიის ჯარის გარდაქმნა იწყება. მე 1806 წელს პრუსია იმარცხდება 7 წლიდან დაწყებული 11 წლამდე პრუსიის აი ცნობილი შტაინჰარდენბერგის გარდაქმნები, რომელიც საფუძვლიანად შეცვლიან აი ამ ქვეყნის სამხედრო და სახელმწიფო სტრუქტურას. და ამიტომ არის რომ მე უკვე მეექვსე ალიანსზე როც არის, აუბარი, ის ბევრად უფრო წარმატებული არის, ვინაიდან ნაპოლეონ უკვე უპირისპირდება ნაპოლეონს გარდაქმნილი, ახლად მოდერნიზირებული მოწინააღმდეგე, რომელიც პირველად კოალიციებს, აი ამ კოალიციებს შორის პირველად ახდენს ერთობლივ მოქმედებას. წინა კოალიციები საკმაოდ ცალ-ცალკე მოქმედებდნენ. მეექვსე კოალიცია 1813 წელს პირველი არის, როდესაც კოალიციის წევრი ქვეყნები ერთობლივად გადიან ნაპოლეონის წინააღმდეგ და აი ეს უქმნის ნაპოლეონს ძალიან დიდ პრობლემას. ჯერ კოტიკო მომწერა კითხვა მაქვს მაგან დასვას და მე მარიამ ხადურმა. მე ესეთი რაღაც მაინტერესებს, ანუ ნაპოლეონის ნახატებში, ანუ ძირითადად ნაპოლეონი არის შემდეგ ოზაში, ანუ ცალი ხელი აქვს თავის ქურთუკში. და ჩემით გავაკეთე ეს პატარა რისერჩი ჩემით და ანუ აღმოჩნდა, რომ ეს იყო ბრიტანული ეთიკეტი. და თუ ეს საფრანგეთი და ბრიტანეთი ეს ანუ არ ქონდათ კარგი ურთიერთობა, მოდი ასე ვთქვათ, რატომ იყვებოდა მაშინ ნაპოლეონი ბრიტანულ ეთიკეტს? ა ბრიტანული ეთიკეტი არ იყო, ეს იყო ზოგადად ზოგად ევროპული ეთიკეტი. აი ვთქვათ, მამაკაცი ხარ და უნდა დადგე რაღაც პოზაში. აი რა პოზაში უნდა დადგე, რო სურათი გადაგიღონ, ხო? რაღაც მამაკაცებთან ერთად გადაგიღია სურათი. შეიძლება ხელი-ხელ გადაღებული, ხო? მაგრამ აი მარტო რო გახარ. ესე დადგები, ხო? ან ესე დადგები, რა ვიცი რა. ამათვის ყველაზე ესე მისაღები პოზა იყო. სწორედ ეგეთი, აი მაგალითად აი ეს ნახე, აი ეს მული. ამერიკის მამა. ჯორჯ ვაშინგტონ. ხო? ასე რომ მარტო ბრიტანული არ იყო. იგივე პოზას ნახავ პრუსიაში, ავსტრიაში, იტალიაში, ესპანეთში, ამერიკაში. ა მიაჩნდათ რომ ეს კაცური პოზა იყო რა. ეს გახარ, ხელი არ არის, არ სადღაც არც ესე, არც ესე ძალიან პომპეზური არ არის, ძალიან ესე კაცური, ნორმალური. ასე რომ ნაპოლეონი ნამდვილად არ მისდევდა ბრიტანულ ეტიკეტს. ნახატების თემაზე კარგად ებმის, მაინტერესებს ნაპოლეონის პერიოდში რა პროპაგანდის ხერხებს მიმართავდნენ და აი ნაპოლეონის კარის მხატვარზე რა გითხრათ, აი ორი ოდე სიტყვით, აი ჟაკ ლუი დავიდის შემოქმედებაზე და თქვათ რა ჩანს მან ნაპოლეონზე. ნაპოლეონს მივიჩნევთ თანამედროვე პროპაგანდის მამად. ხო, არა მარტო იმიტომ, რომ ის ფერწერას იყენებდა, ხა ფერწერის ხო ყველა ხელმწიფე იყენებდა, ლუი მე-14-ის ნახატები, ხო, ცნობილია. მაგრამ ნაპოლეონი იყენებს ყველა ბეჭდური ხასიათის, ან ყველა ვიზუალური ხასიათის ქნილებას რა, დავიწყოთ ბიულეტენებიდან, ჟურნალ-გაზეთებით, პრინტ თვითონ გამოცემებით, სპეციალურ ბროშურებს აქვეყნებს თავის, რომელსაც მედლებს აკეთებს, ხო, რომელსაც პროპაგანდისტული მიდგომა აქვს და რა თქმა უნდა ფერწერა ახლა ეს ძალიან ისეთ მაღალი, ხო, ესთეტური ღირებულების პროპაგანდა არის. ჟაკ ლუი დავიდი არ იყო ერთადერთი ფერწერი, რომელსაც ნაპოლეონი იყენებდა, თქვა ჟან ანტუან გრო, ხო, ინგრე და სხვები. თითქმის ყველა წარმატებული ფერწერი განსაკუთრებით ფრანგი წარმოშობის იყო ნაპოლეონის სამსახურში, ასე რომ ვთქვა. ინგრე, ხო, ალბათ მოგიშო ჟან ოგუსტ ინგრე, რომელსაც აი ცნობილი პორტრეტი აქვს დახატული, ხო?
ალბათ გინახავთ. ინგლისს აქ ochonda მაგის სამუშაო, ერთ-ერთი ან სარფიანი სამუშაო იყო. ნაპოლეონს საჩუკრად ახლა იმას ერთ-ერთი შეკითხვა იყო, მე მგონი ქალბატონ ჩიკვაიძემ ელენემ დასვა შეკითხვა, რომ ეს თავის თავზე წარმოადგენს. ნაპოლეონს ერთ-ერთი საჩუკრებს, რომელსაც იძლეოდა სხვებისთვის, იყო თავისი თავის გამოსახულებები. მაგარი. ხოდა, რასაკეთებდა, იცი? აი ცოტა ახლა გაჩვენებ, ძალიან საინტერესო არის ესეც. ეცოდე. თურქმენეთის პრეზიდენტი ჩუქნის ხოლმე თავის ციგნებს მეზოებზე და მეცხოველებზე. თურქმენბაში. აი ცოტა მაშინ გაჩვენო ნორტენ. სადღაც გავნახავ მე ერთ-ერთი, მოკლე აქ ადგილობრივ მუზეუმში გვაქვს ერთ-ერთი ამის ერთი მაგალითი, რომ რასაკეთებდა, რომ თუნუკის შესანახი რა, ეს თამბაკოს უბრალოდ თამბაკოს შესანახი snuff box, ვიცი, პატარა ყუთები, რომელშიც ჰქონდა და შეისუნთქავდა. ნაპოლეონი რომ მოვიდა ძალოდ ერთი პირველი რამე რაც შექმნა არის, დაიწყო ამ თამბაკოს ყუთების საგანგებო წარმოება, რომელიც იყო ოქროსგან მოჩუქურთმებული ძვირფასი ქთლებით და ყველას თავზე ჰქონდა ნაპოლეონის გამოსახულება. და ეს გამოსახულება ამ გამოსახულება სწორედ აი ცნობილი მხატვრებს ქირაობდა და ინგრესს ჰქონდა სპონსორი ერთ-ერთი მონოპოლია. და მე ამ ყუთებს უგზავნიდა საჩუქრებს, სხვადასხვა ქვეყნის მეთაურებს, დიპლომატებს, დასაჩუქრებლად. და რა თქმა უნდა, ამ ფერწერას მიზნად ისახავდა, რომ ნაპოლეონი წარმოეჩინა როგორც წარმატებული ხელმწიფე, როგორც დაუმარცხებელი ხელმწიფე. ამ ხრევ ძალიან საინტერესო არ თქვა ნაპოლეონის მედლები, არ ვიცი გაქვს თუ არა ნანახი, მაგრამ აი მართლაც საოცარი არის ნაირსახეობა, რომელსაც ნაპოლეონი ქმნიდა თითქმის ყველა მნიშვნელო პოლიტიკურ და სამხედრო მიღწევაზეც კი, ყოველთვის იყო რაღაც მედალი. დაამარცხებდა ვინმეს მედალი. რა ხელმოწერას რაღაცას მოაწერდა მე რამე ხელშეკრულებას, კანონს, მედალი. და ეს მედლები ყველგან იყო, რომ აი როდესაც ქუჩაში მიდიოდი ან სადმე დაждებოდი, ფაქტობრივად იქნებოდა ეს არეალი, ხო, სივრცე, რომელშიც მუდამ ნაპოლეონი იყო წარმოჩენილი როგორც წარმატებული ხელმწიფე. აი ამ ხრივ ხო როცა ეს ნარატივი, რომ ნაპოლეონი არ უშვებს შეცდომას, ის მუდამ წარმატებულია, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს, ხო, საზოგადოებრივი სოფხედველოები მოსავლების ან შეფასების მერე უკვე ჩამოყალიბებაში. აი მაგალითად ერთ-ერთი აქ ჩემს უნივერსიტეტში არის საინტერესო ძალიან კოლექცია, სპეციალური ეს special collections of the hand, მისი კურატორი ვარ მე და აი გვაგროვებ ნაპოლეონთან დაკავშირებულ სხვა ნიფთებს, ციგნებს და ასე შემდეგ. აი მაგალითად ერთ-ერთი მედალი ეს იქნება, ეს ნიმსანიმუშო. ამ შემთხვევაში ეს არის ეგვიპტეში ლაშქრობასთან დაკავშირებული მედალი, რომელიც მოიჭრა. რა თქმა უნდა, ამ მედალში არ არის საუბარი, რომ ფრანგები დამარცხნენ, ხო? ისინი გუდამოძვებულები გამოიქცნენ უკან. არა. სამაგეროდ ნახე, ნაპოლეონი, პირამიდები, ხო, ის ცნობილი ჯარისკაცები 44 საუკუნე გიყურებ თქვენ ამ პირამიდების წერვალიდან. აი ეს არის, ხო? ჩამ რა აი პროპაგანდა აი მედლებიდანაც კი. სხვა შეკითხვები? მგონი რეზი გაჩეჩელძე იწავდა პირველი. მგონი. მე მაინტერესებდა, რომ თქვენ თქვით, რომ ესპანეთში შესაძლოა დავშვა ნაპოლეონმა იყო, რომ არ გაათხოვა თავის ნათესავი. ერთ-ერთი ხო? ერთ-ერთი შეცდომა, ხო? მაგრამ ასე ხედავთ, რომ თვითონაც მოიყვანა ცოლი, თქვა ავსტრიის იმპერატორის. მაგრამ მე ავსტრიის იმპერატორმა მაინც უღალატა. რატო თვლით, რომ აოცრებლად იმუშავდა სოლაფერ ესპანეთში? იმიტომ, რომ ფერნანდი იყო ტლუ. ძალიან იშვიათია, ნახო, ამ მაგაზე უფრო სუსტი, გამოუცდელი, შტერი ხელმწიფე. აღარ მაგის ყველაზე ისეთი მეტოქე მაგხრივ იქნება
იმპერატორი ფერდინანდი, ავსტრიის იმპერატორი, რომელსაც ახლაღაც გამოვიდა მისი ბიოგრაფია და სათაურად არის Ferdinand the Imbecile. Imbecile ხოიცი, შტერი, დებილი. შედიოგრაფიაში. Ferdinandi, მაიცა და მოგინახო ერთი ამ კაცის აგარი კაცი იყო რა, უნდა სარკასტულად, რა თქმა უნდა, სარკაზმით სავსე განცხადება არის. რა არის ეს? Ferdinand's თავი მიეჭდა წარმატებულ და ძლიერ პიროვნებად, მაგრამ სიამდვილეში ძალიან ინფანტილური იყო ისეთი ტემპერამენტის, რომელიც არ შეეფერებოდა სახელმწიფო მოაზროვნე ადამიანს. მითუმეტეს რომ არ ესმოდა მიმდინარე აი ეს უზარმაზარი ცვლილებები, რომელიც სხვა შორის სწორედ მის შეცდომას მის გამო არის, რომ აი ესპანეთმა ფაქტიურად სულ სხვა განვითარების სხვა გზას დაადგა. ნაპოლეონმა ერთ-ერთი მიღწევა ნაპოლეონის მაგალითად ესპანეთში, რომელსაც ხან ხშირად იწყებენ, არის რომ მან მისცა ესპანეთს პირველი კონსტიტუცია. 1808 წელს მაგალითად უკვე კონსტიტუცია აქვს ესპანეთს. შემდეგ ეს კონსტიტუცია კიდევ ერთხელ იქნება გადაწერილი, იქნება მეორე კონსტიტუცია 1812 წელს. და ეს ორივე კონსტიტუცია არის ლიბერალური კონსტიტუცია. ანუ აი საფრანგეთის რევოლუციური იდეალების ამსახველი კონსტიტუციები არის. ეხლა რა თქმა უნდა შეიძლება ზოგიერთი რამ არ მოგვეწონდეს, მაგალითად ის რომ ქალებს არ აძლევენ ძალაუფლებას, ხო? ის უბრალოდ თანასწორობას და პოლიტიკურ ან სოციალურ უფლებებს. ხო, ბევრი რამ არის საჭირო სადაო ამ კონსტიტუციებში. მაგრამ თლიანობაში ამ კონტექსტიდან გამომდინარე, რაც ევროპაში იყო, საკმაოდ პროგრესული კონსტიტუციებია. ფერდინანდი როცა ბრუნდება ესპანეთში 1814 წელს, პირდება რომ დაიცავს ამ კონსტიტუციებს, მაგრამ ნაპოლეონი როგორც კი მარცხდება, ფერდინანდი უარს ამბობს თავის დაპირებაზე და ცდილობს ეს კონსერვატიული რევოლუციამდელი ნაპოლეონამდელი მართველობის სისტემის აღდგენას. ამის შედეგად იქნება ეს ცნობილი დაპირისპირება, ხო, უფრო ლიბერალურ, უფრო კონსერვატიულ, ტრადიციულ მოაზროვნე ფენებს შორის და ეს დავა გრძელდება თითქმის 19 საუკუნის განმავლობაში. 1820 წლის რევოლუცია ამის გამო არის. აი ამ კაცის გამო. და იმის გამო ის გათვალისწინები თუ რა ვიცი ჩვენ ამ კაცზე, იმის გათვალისწინები თუ რამდენად ადვილად იცვლიდა გონ, რამდენად ადვილად იყენებდნენ სხვები მას მის გარშემო. ამიტომ ვამბობ, რომ ნაპოლეონის ნაირი პიროვნება, მითუმეტეს მას შეძლო და ჰქონდა ეს ნიჭი, შეერჩია ძალიან ნიჭიერი ხალხი. მაგალითად მისი ელჩი ესპანეთში ძალიან ნიჭიერი ტიპი არის, ბერნონვილი, გამოცდილი, საღად მოაზროვნე. აი ეგეთი ადამიანები დრო გარშემორტყმული ყოფილიყო ფერდინანდი. ეჭვი არ მეპარება, რომ ესპანეთის პოლიტიკა პროფრანგულ ხასიათს გაატარებდა. მიტომეთს რო საერთო მოწინააღმდეგე კი ყავდათ. ესპანელებს ისევე ეზიზღებოდათ ბრიტანელები როგორც საფრანგეთს. თან მოსახლეობას ხაც არანო ყარდა თვითონ ფერდინანდი და მაგის გამო იბრძოდნენ მერე. მოსახლეობა ცოტა ისეთი სადა საჭირო ისეთი საკითხი არის, ცი რატო ვამბობ? 1807 წელს მოსახლეობას მიეჩნია რომ ფერდინანდი კაი ტიპია. ხო, აი ეს არახუესის მოვლენები, აი ეს რევოლუციური ცდელობა არის გარკვეულწილად, იმიტომ რომ მათ ხალხს გონია რომ ფერდინანდი არის მაგარი ტიპი და რომ აი ფერდინანდს თუ ავირჩევთ, აი ეს გოდოი, ხო, ეს მედროვე, რომელიც წოვს ამ საფრანგეთის ესპანეთის ეკონომიკას, რომელიც დედოფალთანაც კი, ხო, ღამეებს ატარებს და ასე შემდეგ, ხო? აი რა ეს კაცს თუ ამ კაცს თუ მოვაშორებ და აი ფერდინანდს მოვიყვან, ჩვენ აღვშენდებით. მოვიდა ფერდინანდი. და რა? აი მე უკვე ხედავთ 1814 წლის შემდეგ აბსოლუტურად იცვლება მიდგომა და უმეტეს მოსახლეობის უყურებს ფერდინანდს როგორც პრობლემას და არა როგორც ხსნას. ეს მარიამ ბეშიძე, მე შარვაშიძე და მე კობახიძე სანდრო. გამარჯობა. მე მქონდა ესეთი კითხვა. აი თუ შეგიძლიათ რომ შეადაროთ, ასე ვთქვათ, ნაპოლეონის მართველობის რაც ყველაზე
იგი რაც ქონდა რაღაც ძალიან ეს მნიშვნელოვანი სხვა სტრატეგიული ჯგუფიანური რაც გააკეთა და აი მის დაღმასვლა რაღაც ასე ვთქვათ ყველაზე ბოლო აი დიდი შეცდომა რაც დაუშვა რაღაც გამოიწვია შემდეგ მის ასე ვთქვათ ძალოფლების დაკარგვა აი თუ შეგიძლიათ რომ ეს ორი შეადაროთ აჰო რთული რთული შეკითხვა არის და მეტად ეს ნეთიალბე tell some sort of what mob khome aset aset sakitqebis gansakhilvelat modi ratkoma bevri miqtsvebi aqs romelis zainteresoa romelis mishnolovania magalitat reformebi romelis mats chaatara ara marto saprangetcha magalitat chem tsikshi me stilobro tsarmovachino rom napoleonis ert-erti mishnoloba aris is rom ai tavisi დაპყრობითი ომებიანობის დროს მან ასევე დაიწყო აი ეს ხო რევოლუციური იდეალების გატანა. მაგრამ შერჩევითი გატანა ხდება, ხო? ნაპოლეონი წაშორის მე არა ვარ მომხრე იმ თეზისის, რომ ნაპოლეონი იყო აი რევოლუციის პირმშო, ხო? ასეთი გამოთქმა არის, რომ ანა რევოლუციამ შო ნაპოლეონი. ნაპოლეონი არ იყო რევოლუციის მომხრე, სიმართლე რომ გითხრათ. იმიტომ რომ მას ბევრი რამ ზძულდა რევოლუციის, ა ვთქვათ 1792 წლის აგვისტოს დღეების დროს, როდესაც პარიზელები ამბოხდნენ და მონარქია დაამხეს. ნაპოლეონი პარიში არის და ჩვენ ვიცით რა დამოკიდებულება აქვს მას ამ ხალხის მიმართ, ხო? ის მას უყურებს როგორც ბრბოთ და ეს ცნობილი გამოთქმა რო აქვს, რომ მე რო ყოფილიყავი ძალოფლებაში, ამათ ყველას დახვრიტავ. ჩემთვის ნაპოლეონი არის, არ ვიცი საქართველოში დამკვიდრებული არის თუ არა ეს ტერმინი. Enlightened despotism. ანუ განმანათლებლობის, ხო, ეს დესპოტია. აი ეს არის ნაპოლეონი. მე მას ვწვლი და ჩემს წიგნებში ყოველთვის ვამბობ, რომ ეს არის უკანასკნელი განმანათლებლობის პერიოდის დესპოტია, ეს enlightened despot. იმიტომ რომ თავისი მიდგომით, ხო, აი თავისი რაციონალობით, თავისი აი მოთხოვნით რომ ყველაფერი იყოს წესრიგში, ხო, ამავე დროს იყოს სამართლიანი, ის უფრო აი წინანდელი ეპოქის წარმომადგენელი არის ვიდრე აი არეული, ხო, ეს турბულენტულია ძალიან სისხლიანი რევოლუციური პერიოდის. ამიტომ ნაპოლეონი როცა ატარებს რეფორმებს საფრანგეთში, როდესაც ის ატარებს აი ექსპანსიას ამ რეფორმების ევროპაში, უდგება ძალიან არჩევითად. მის მიღწევებში მაგალითად და ეს ცოტა საჭირო საკითხი არის იმ ხრივ, რომ აი მიგვეჩნია თუ არა მის მიერ ცენტრალიზებული სახელმწიფოს ჩამოყალიბება დადებით მხარე. არის ეს დადებითი მიღწევა? აი მაინტერესებს თქვენი აზრი. ცენტრალური ხელისუფლების, აი ცენტრალიზირებული ეფექტური ხელისუფლების ჩამოყალიბება დადებითი მიღწევა თუ არა? ალბათ დიახ, დადებითი. რატო? აი იმიტომ რომ მაგალითად მანამდე იგივე ეს გერმანიის აი საღვთო რომის იმპერიის ტერიტორიაზე მე ნაპოლეონმა რაინის კონფედერაციაში რომელი სახელმწიფოებს გააერთიანა ამდე ხო დანაწევრებული იყო ეს იგივე ეს გერმანიის სახელმწიფოები იგივე იტალიის დანაწევრებული იყო პატარ-პატარა სახელმწიფოებად და ამ ცენტრალიზებულმა მართლობამ ალბათ უფრო რაღაცა ძალის კონცენტრაცია მოახდინა. ოდი აი კონტრშედეგა და კონტრშედევას და კონტრშეკითხვას შედევას ნაპოლეონის ეულაც კონტრშედევა. ოდი ეს შენობიძე ვისაუბრეთ ხო როგორც თქვი. აი ანდრო ნაპოლეონამდე გაქვს შესაძლებლობა იყოს შენთვის გადასახადებს არიდო თავი, ხო? ჯარში არ გაგიწევენ და მე მოდის ნაპოლეონი და აკენებს ან ცენტრალიზებულ ხელისუფლებას, ეფექტურ ხელისუფლებას, რომელიც მოდის და გაიძულებს გადაიხადო გადასახადი, გაიძულებს გაგზავნო შენი შვილი ჯარში. მოგწონს? ნუ რო გამიწვიონ ალბათ არ მომეწონება. არა, ხო. სწორედ ეგ არის პრობლემა. ხო. აი ინდივიდუალურ დონეზე ალბათ შეიძლება ნაკლებად პოპულარული იქნებოდა. აი გერმანია ხო ახსენეთ შენ, ხო? აი გერმანიაში ერთ-ერთი პასუხი, ანუ გამოხმაურება ნაპოლეონისადმი არის ეს, რომ ერთის ხრივ მათ მოწონთ კანონის წინაშე უზენაესობა, ეს კანონის უზენაესობა და კანონის წინაშე თანასწორობა ყველას უყვარს. მაგრამ აი ეს მეორე მხარე, როცა ნაპოლეონმა შექმნა ეს ეფექტური ხელისუფლება და ეს ხელისუფლება მოდის და გეკაკონებს კარებს და გეონება, შენ საკმარისი გადასახადი არ გადაიხადე. აი ეგ ნამდვილად არავის არ უყვარს.
აი გერმანიაში ეგ არის პრობლემა, იტალიაში პრობლემა, საფრანგეთშიც პრობლემა არის. სამხედრო გაცვლა ყველას ეზიზღებათ. გადასახადები ხო მანამდეც არსებობდა და ანუ თქვათ მათი აკრეფა, აკრეფის პრობლემა არის. მაგალითად საფრანგეთში, გერმანიის ნაწილებში, იტალიაში გადასახადების შეგროვება არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა. მექანიზმის თვალსაზრისით, ხო? ანუ არის და ეფექტურობის. აი მაგალითად, ლავუაზიე იცით ალბათ, ხო? ეხლა ქიმია გავლილი გეკნებათ, ხო? ლავუაზიე, ხო, ცნობილიც კან. რას ეკეთებდა ლავუაზიე? აი, თავის ექსპერიმენტებს, თავის სულთანატად ხუატარებდა, ხო? ფული საიდან იშოვა და დიმა? გადასახადებს არიდებდა თავს ალბათ. თუ გამოვიცნო. აი, ვაი, არა, ეგ ისეთია. მოსუსი ტიპი იყო რო. აი, ცოტა ერთი, აი, ცოტა ჩავხედოთ მაგის ჟუჟუნა თვალებში, სად არის? აჰა, აგერ არის. ეს ცნობილი პორტრეტი არის, ძალიან ძალიან კარგი, არ ვიცი, ნახი გაქვს თუ არა. აი, ცოტა თავის სულთან ერთად. სხვა შორის დავიდის პორტრეტი არის. ხო, ნახავ პორტრეტს. აგერ არის. სანც საკმაოდ ცნობილი არის იმ ხრივ, რომ პირველი ერთ-ერთი პირველი პორტრეტია, როდესაც ქალი არის ასახული აი სამეცნიერო საქმიანობაში თავის ქმართან ერთად, როგორც თანასწორი. ხო, ძალიან საინტერესო არის ამ ხრივ. აგერ არის. ხედავთ, ხო? ლავუზიემ ფული იშოვა იმით, რომ საფრანგეთის მონარქიას უჭირდა ამ გადასახადების აკრეფვა. და ამიტომ აკეთებდა, რასაც ჩვენ რასაც ეძახდნენ, აი tax farming, ანუ გასხვისება გადასახადების აკრეფის და ანუ რას გულისხმობდა. ლავუზიეს ჰქონდა კომპანია, რომელიც მიზანი იყო წასულიყო იმის ადგილებში, სადაც ხალხი არიხდი და საკმარისად გადასახადს და აეძულებინა იმათ გადაეხადათ. ახლა მეფე ვარ და მიჭირს ხო ამ გადასახადების აკრეფა, ლავუზიე მოდის და მეუბნება, მე შენ მოგცემ $1,000,000. და ეს არის დაახლოებით იმდენი, რამდენსაც მე მოველი ამ რეგიონიდან, მაგრამ აი ამ გადასახად ამ ერთიანი საფასურის მაგრად, ამ მილიონ დოლარის მაგრად, ლავუზიე მომდენო 3 ან 4 წლის განმავლობაში აკრებს გადასახადს აი ამ რეგიონში. თუ ის შეძლებს მილიონ დოლარის აკრეფო, კარგია, მაგრამ ცხადია, რომ მას იმედი აქვს, რომ ამოიღებს 2 მილიონს. ხო? ამ ეფექტური უფრო საგადასახადო მიდგომით. ბუნებრივია, რომ ძალიან ბევრ ადგილას ისეთი კომპანიები, ისეთი tax farms on farm general, ეს როგორც დაახლოებით, კორუფციის ბუდე იყო. ეხლა ლავუზიეც სხვაშორის არავის არ ეხატებოდა გულზე და საკმაოდ ეზღებოდა ამის გამო. მაგრამ სხვა კომპანიები კიდევ უფრო დაუნდობლად მოქმედებდა ხალხის მიმართ ამ გადასახადების აკრეფის მხრივ. და ბუნებრივი განსხვავება არის, ხო? ერთ რეგიონში ერთნაირი ერთი მიდგომა არის, მეორე რეგიონში მეორე. ნაპოლეონმა შეცვალა ეს ერთი საერთო სისტემით, რომელსაც სახელმწიფო მიუდგება უფრო ეფექტურად და აიძულებს ხალხს, რომ გადაიხადოს გადასახადები, რომელიც არის პროგრესულად დაწესებული. ეხლა წინა სისტემასთან შედარებით ბევრად უკეთესია, მაგრამ გადასახადების გადახდა ძალიან ცოტა ადამიანს თუ მოწონს. ამიტომ ეს პრობლემა არის. აი ერთ-ერთი რამ, ახლა ჩვენ პანდემიაში ცხოვრობთ, ხო? ნაპოლეონის ერთ-ერთი მიღწევა, რომელსაც ჩვენ ახლა მინდა რომ აღვნიშნო, ვაქცინაცია. ნაპოლეონმა წამოიწყო პირველი მასშტაბური ვაქცინაცია ევროპის მასშტაბით. მისი მოთხოვნით ფრანგული ჯარი იყო პირველი ჯარი, რომელიც მთლიანად აიცრა. და შემდეგ ეს ვაქცინაციის პროგრამები არის ესპანეთში, იტალიაში, გერმანიაში. და სხვა შორის გამოხმაურება ძალიან გავს დღევანდელ ვითარებას, როდესაც ხალხს ეშინია ვაქცინაციის, ვინაიდან სახელმწიფოს მოაქვს ვაქცინა. და აი მთელი დავიდ არაბა არის იტალიაში, რომ სამღვდელოება ეუბნება, რომ ეს ვაქცინაციას როგორ უნდა ენდო. ვიღაცა გადამთიელი მოდის და დაჩიპავს. ეხლა რა შეიძლება შეცდომას. შეცდომა რა არის? დაამ ბევრი შეცდომა დაუშვათ. ბევრი მიღწევაც აქვს, ბევრი შეცდომაც აქვს. რუსეთში შესვლა, დიდი შეცდომა. ესპანეთში შესვლა, დიდი შეცდომა. 1813 წელს მაგალითად მოკავშირეებთან შესვლა აქვს.
წლის ბოლოს. დასაწყისში არა, იმიტომ რომ არ იყო მზად მაგისტრის, მაგრამ წლის ბოლოს აი ლაიფციგთან დამარცხების შემდეგ ისინი სთავაზობენ მას საკმაოდ კარგ პირობებს. ხო, ნაპოლეონი დაკარგავს იმპერიის დიდ ნაწილს, მაგრამ მაინც დაიტოვებს საკმაოდ მოზრდილ ტერიტორიას თავის კონტროლის ქვეშ უარს ამბობს. 1814 წელს კიდევ ერთხელ სთავაზობენ კარგ პირობებს, კვლავ უარს ამბობს. აქ უკვე პიროვნული პრობლემებიც არის, ხო, ის დარწმუნებული, აი ეს დარწმენა რო აქვს, რომ აი შემძლებ მოტრიალებას ვითარების. Дорац თავარია მაგალითად მე მიმაჩნია რომ 1815 წელს მისი დაბრუნება შეცდომა იყო. ძალიან ისეთი ჰეროიკული მომენტი არის და ხო იცი ისტორიის მხრივ აი სისხლიჩკებს და ო გინდა რომ გაყვედა იქ რო დგას და იხსნის ხო მესროლედ მე თქვენი იმპერატორი ლამაზია. მაგრამ რა შანსი კონდა მოგების? და ხო? ასე რომ გამიგზდელა საუბარი, შემდეგი შეკითხვა. შარვაშიძე იყო მე. ერთი რაღაც მაინტერესებს. რამდენად იმოქმედა ნაპოლეონის ფსიქოლოგიაზე იმან რომ გაიზარდა კორსიკაში და იყო აი ძალიან ცირეოდენობის რაღაც პოზიცია ქონდა, ანუ თავადურით გინდა თუ აზნაური პოზიცია. და აი მე მაგას ზიარქეს კითხულობდი, უბრალოდ ფიქრობდი რომ აი ჩვენს ქვეყანაში მაგალითად მაგისნაირი ტიპი იყო მაგალითად სტალინი. რომელმაც ფაქტიურად მის გაძავლებაში მოსვლისას მის ქართული იდენტობა უარყო და მაგის მიზეზი რა იყო ვერ ხვდები. ნაპოლეონს არ უარყვია თავისი კორსიკული იდენტობა. მაგალითად ვერც უარყოფდა. მაგალითად ცხოვრების ბოლომდე ვერ საუბრობდა ფრანგულად ნორმალურად. რომ მოგესმინა ფრანგული მის ფრანგულისათვის გული გაგისკდებოდა ყველა თანამედროვე ფრანგი აღნიშნავს რომ ნაპოლეონის სასაუბრო ან დაწერილი ფრანგული არის აი საშუალო ფრანგის დონეზე, რაც დაბიო ფრანგის დონეზე. იტალიურად ძლიერი იტალიური აქცენტით საუბრობდა, ხშირად ურევდა იტალიურ და ფრანგულ სიტყვებს. ასე რომ დომებოდა ვერ მოიშორებდა ამას. ჯერ ერთი. მეორე მას არც again სახელის შეცვლა, ხო, ფრანგულ ყაიდაზე არ არის, არ ნიშნავს რომ ის უარს ამბობს თავის იდენტობაზე. იტალიურობა მას შერჩა და გარკვეულწილად აისახა კიდეც ბევრ რამეში. მაგალითად, როდესაც ნაპოლეონის კოდექსზე მუშაობენ, ნაპოლეონის შეხედულებები ოჯახზე, ქალის მდგომარეობაზე არის სწორედ აისახა მისი კორსიკული გამოცდილება, ეს იტალიური შეხედულება, იტალიური სოციალური, ხო, საზოგადოებრივი გამოცდილება. რომლის შედეგადაც მაგალითად საფრანგეთში ქალების მდგომარეობა გაუარეს და მისი რეფორმების შედეგად მაგალითად ქალის უფლება ეთხოვა განშორება, ხო, შეიზღუდა. ახლა სტალინთანაც საინტერესო, ახლა ნაპოლეონი განსხვავდება სტალინისგან ბევრ რამეში, თვითონ ცხოვრებისეული გამოცდილებიდანაც გამომდინარე. ახლა მაგალითად ნაპოლეონს თავადაზნაურობის წარმომადგენელი ვინაც იყო, მან მიიღო სამეფო სტიპენდია და მიიღო ჩინებული განათლება საფრანგეთში. იყო ერთ-ერთი საუკეთესო სკოლაში, ბრიენში და შემდეგ მოხვდა ევროპაში, შეიძლება ითქვას სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო სამხედრო სასწავლებლებში, ეკონ მილიტერ, ხო, სამხედრო აკადემიაში პარიზში. სტალინს არ ქონდა ეს. შემდეგშიც, ხო, ნაპოლეონს უფრო აქვს შესაძლებლობები გამოიჩინოს თავი, ახლა ნიჭი უწყობს ხელს. მაგრამ აი კონტექსტი არის განსხვავებული საკმაოდ, ასე რომ ამ პარალელს მთლად ვერ გავავლე. ეხა მგონი მარტო სამი კითხვისთვის დაგვრჩა დრო და სანდრო კობახიძეს ჯერია ეხა. ხო, მე რამდენიმე კითხვა მაქვს აი კონკრეტულად ვატერლოს ბრძოლაზე, იმიტომ რომ საინტერესოა და წააგო რა, ერთ-ერთი ბრძოლა არის, რომელიც წააგო ყველაზე დიდი, მე მგონი. და ანუ ზოგადად ჯერ მაინტერესებს, ანუ ზოგადად ბრძოლის ველზე, აი კონკრეტულად ბრძოლის ველზე როგორი იყო ნაპოლეონი, ანუ ჯარისკაცები ვინც ამბობენ, ან შემდეგ ვინც აღწერს ჯარისკაცები ამბობენ რომ ბრძოლის ველზე ძალიან რისკიანი და ძალიან ისეთი იყო და თავის
ანუ ტაქტიკებს გადაწყვეტლებას ძალიან მარტივ თიღებდა. ეგ მაინტერესებს, ანუ ბრძოლის ველზე კი რა გამოარჩეოდა სხვებისგან. ა კიდე თვითონ ამ ვატერლოს ბრძოლაში არ ყავდა, ანუ წააგო და ამ წაგების მიზეზი მაინტერესებს, ანუ რამდენიმე მიზეზია და თქვენი აზრით მთავარი მიზეზი რა გახდა რა. და ანუ კიდე მაინტერესებს ველინგტონი, რომელმაც დაამარცხა ნაპოლეონი. საერთოდ ან ძალიან იშვიათად არის მოხსენიებული, კი არის რაღაც ბევრ წყაროში, მაგრამ ანუ ნაპოლეონი უფრო ამაღლებულია ვიდრე ველინგტონი, იმიტომ რომ ანუ წააგო ნაპოლეონმა, მაინტერესებს რატო არის უფრო ამაღლებული, იმიტომ რომ რეალურად დამარცხებული გენერალი. მომდი ბოლოდან დავიწყე. იმიტომ რომ ჩვენი ისტორიოგრაფია არის ძალიან მწირე, ძალიან მწირე. ამაგალითად სად არის ეს? ჩემი მეგობარიც მოკაცი. აჰა. ჩემი ახლო მეგობრის ახალი ბიოგრაფია ველინგტონის. ეს ჯერ კიდე უცნობი არის. საქართველოში არც არავინ ეცდება მის თარგმნას, არა არის ფუნდამენტური ნაშრომი. ველინგტონს ნამდვილად აქცევენ ძალიან დიდ ყურადღებას, მითუმეტეს ბრიტანეთში, მითუმეტეს ინგლისურ მოსაუბრე ქვეყნებში და ის აღიარებული არის როგორც ძალიან წარმატებული ნიჭიერი გამოცდილი გენერალი, ამას არავინ არ უარყოფს. შეიძლება ის არისო ისეთი ნიჭიერი როგორც ნაპოლეონი, მაგრამ საბოლოოდ ვინ მოიგო, ხო? ეხლა სხვა შეკითხვებს რაც შეეხება. მოდი იცი რას გეტყვი? არ ვიცი თქვენ იცით თუ არა რომ მე მაქვს პოდკასტი. არ ვიცი ნახეთ თუ არა, რომელიც ნაპოლეონს შეეხება და რომელიც თითქმის 80 ეპიზოდი მაქვს. მაიცოდე ეს ყველას არა, სიმონს გავუგზავნე თურმე მარტო. გერარდს. რომელიც 80 ეპიზოდს მოიცავს, 100-ზე მეტი საათი არის და ძალიან ბევრ აი ეს საკითხს გავცემ მიკ პასუხს. მათ შორის როგორი ხედარ თავარი იყო? ნაპოლეონი არასოდეს გადიოდა ისეთ უაზრო რისკს, არ მიდიოდა ისეთ უაზრო რისკზე. და მის წერილებს რომ გადავხედოთ, ნახავთ რომ ის ყოველთვის ემზადებოდა ყველა შესაძლო ვარიანტისათვის. აი ეს იყო მისი ერთ-ერთი გამორჩეული თვისება. აი მისი შესაძლებლობა რომ შეფასებინა ვითარებია და ეცადა ენახა რა შესაძლო გამოსავალი იყო აი ამ ვითარებით. ერთი კი არა, ანუ ორი, აი რამონდენიმე ვარიანტს ერთდროულად უხურებდა და შემდეგ უკვე ბრძოლა რო იწყებოდა. ხო? ის უპრო იმ პოზიციაში იყო, რომ უკვე შეძლო რეაგირება მოეხტინებინა ბრძოლის სვლელობისათვის, ვინაიდან უკვე ქონდა ეს თავის თავში აი ესე წინასწარ გათვლილი. ამას ხედავ ჩვენ არაერთხელ აი აუსტერლიცთან, იენასთან. როცა ბრძოლის აი მაგალითად აუსტერლიცს რომ გადავხედოთ, ხო, მისი საბრძოლო გეგმა არის საკმაოდ ზოგადი. მაგრამ აი ამ ზოგად გეგმაში მას ის ითვალისწინებს შესაძლო გამოსავალს. აი ეს მოკავშირეები ესე როკნან, მე რას ვიზამ. ისინი ესენ როკნან, მე რას ვიზამ. ან ამას თუ ვიზამ, ისინი როგორ რეაქციას მიიღებ. ვატერლო განსხვავებული ვითარება არის. იმიტომ რომ მე მიმაჩნია, ახლა შეიძლება არ დამეთახმოთ, თქვენი ნება არის, რომ 1815 წელს მე ვერ ვხედავ ისეთ სცენარს, რომელიც სრულდება ნაპოლეონის გამარჯვებით. გამორიცხულია რომ მას მოეპოვებინა ეს გამარჯვება. სხვა შორის აი პოდკასტზე ჩვენ ახლა ვიხილავ მე სწორედ ვატერლოოს კამპანიას, აი ზუსტად ბოლო ეპიზოდი დამთავრდა იმით რომ ბელგიაში ვიჭრებით. საბრძოლოს გულისხმობ თუ პოლიტიკურს გამარჯვებას თუ ამას? ეგ არის პოლიტიკურს. სამხედრო ვატერლოში რო გაემარჯვა და ძალიან მალე საკმაოდ ახლოს მივიდა ხო გამარჯვებასთან, რომ გაემარჯვა რა? ხო, აი რა მოხდებოდა? თქვა გაემარჯვა ვატერლო, ჰა, და იქნებოდა ნაპოლეონმა 1815 წლის 18 ივნისს მოიპოვა მონსენჟანთან, ხო, ან ბელ ალიანსთან ახალი გამარჯვება. ისევე როგორც მან მოიპოვა ლინთან 2 დღით ადრე. ამიტომ აბსოლუტურად არ შეიცვლებოდა ვითარება, იმიტომ რომ არც ბრიტანეთი გამოეთიშებოდა ომს, არც პრუსია გამოეთიშებოდა და რაც თავარია 900,000 პრუსიელი და ისე ავსტრიელი და რუსი ჯარისკაცი უახლოვდებოდა საზღვრებს
და იქნებოდა კიდე ერთი გადამწყვეტი ბრძოლა სადღაც რაინის პირეთში შეიძლება შამპანიის რეგიონში ხო და აღმოსავლეთ საფრანგეთში სადაც ნაპოლეონი დამარცხდებოდა აი ამ ხრივ მან დაუშვა ძალიან დიდი შეცდომა რომ დაბრუნდა მარტში მინდაიდა მარტში რომ ბრუნდება ის ამ დროს ვენის კონგრესი ჯერ კიდევ ხდება წარმოიდგინე ბრუნდება იმ მომენტში როდესაც ყველა მისი მოწინააღმდეგე ზის პირდაპირი გაგებით ზის ერთ ოთახში ის კი არა რომ დაურეკონ ერთმანეთს წერილი გაგზავნონ შიკრიკით ერთი კვირა იქით ორი კვირა აქით მეტერნიქს არ ვიცი თქვენ ამას აი ამ პოდკასტს მოუსმენ ბოლოში მაქვს ხსნი რომ მეტერნიქს იმისათვის რომ შეექნა ახალი კოალიცია დაჭირდა 2 საათი 2 საათი დო ხო და მეტომე ესენი ერთად რო არიან უზრუნველყოფა იმას რომ ერთ-ერთი რომელიმე არ განუდგება ანუ ავსტრიელებს რომს ნდომებოდათ ხო დადგომოდა თავის ამ იმპერატორს ნდომებოდა თავის სიძის გვერდში დადგომოდა ვერ შეძლებდა იმიტომ რომ მას ჰქონდა დაპირება მიცემული რუსეთისადმი დაპირება მიცემული პრუსიისათვის და ისინი იქ იყვნენ რომ შეეკრა და ეს საერთო ფრონტი აი ეს მაგალითად არის ერთ-ერთი უმთავრესი შეცდომა რომელსაც ის ახდენს თავიდანვე შემდეგ უკვე ტაქტიკა, სტრატეგია უკვე იმას არ აქვს მნიშვნელობა, მეტად რომ პოლიტიკურად მას აგებული აქვს ეს ომი დაწყებისთანავე. ეხა მოდი ანუკანინოა იყოს და ირაკლი ბეგიაშვილი და მერე დავიშალოთ. გამარჯობა, მე მაქვს კითხვა ლუიზიანასთან დაკავშირებით. როგორც რომ ნაპოლეონმა გაყიდა ფულის სანაცვლოდ, იმიტომ რომ ეკონომიკური კრიზისი იყო. საფრანგეთში, მაგრამ მაინტერესებს, აი შესაძლებელია თუ არა, რომ აი ბრიტანეთის ამ ხალ კონფლიქტში ლუიზიანას ტერიტორიულად გამოიყენებინა და რამის დახმარებოდა, როცა მითუმეტეს, როცა ვიცით, რომ ბრიტანეთს ამ დროს კვებეკი, თუ არ ვცდები, კვებეკის ტერიტორიას ფლობდა კანადაში, ზემო კანადაში და ალბათ საერთოდ ძალიან ჩრდილოეთ ამერიკაში გადაიზრდებოდა ეს ომი ტერიტორიულად თუმჯერებით, მაგრამ რა პროს და კონს შეიძლება რომ ამ ომს გამოიწვია თუ ლუიზიანას დაიხმარებდა და არ გაყიდდა. აა თმაშერის ოქსფორდის უნივერსიტეტმა თხოვა დამეწერა და ეხლა წერა ამ წიგს ნელ-ნელა ამ ლუიზიანის გაყიდვის ახალი ისტორია. აა ეხლა მოდი რამოდენიმე შენიშნა მაქვს. პირველ რიგში რომ ლუიზიანა ნაპოლეონმა გაყიდა არა იმიტომ რომ ფინანსური კრიზისი იყო საფრანგეთში. ეს არ არის სიმართლე. და არა იმიტომ რომ მას ჭირდებოდა ფული. ახლა რამდენ გადაიხადა ამერიკამ, ვიცი? 15 მილიონი ხო დაახლოებით. 15 მილიონი გადაიხადა ამ ტერიტორიაში. უზარმაზარი ტერიტორია არის, რა თქმა უნდა, მაგრამ 15 მილიონი. მაგრამ აი ეს არის საკითხი. რამდენ ხანში მიიღო ნაპოლეონმა ეს ფული, იცი? იმიტომ რომ გაყიდვა როდის ხდება 1803 წელს, ხო? ფულის ბოლო ჩატანა ხდება იმპერიის დასასრულს. ანუ ქეშით კი არ მიიტანეს და დაუდეს. იყო საბანკო სისტემა, რომელიც გამოიყენეს ბერინგის ბანკი, ჰოპის ბანკი, ჰოლანდიური და იმის ქეშის მაგივრად დაიწყეს ბონდების ამ რაიქნება ბონდი საბონდო აქციები, ხო? ალბათ ესე იქნება. აი მათი გაყიდვა და აი ამ გამის მეშვეობით ნაპოლეონის ფულის ჩატანა, რომელსაც დაჭირდა თითქმის 10 წელი. ანუ აი ფინანსურ კრიზისთან და იმასთან დაკავშირებით ნაპოლეონი ფულს ვარ ნახავს, სანამ იმპერია არ დაეცემა. ძირითადი პრობლემა, რომელსაც ნაპოლეონს გააჩნია, არის შემდეგი. აი წადე. მოდი ნახოთ. აგერ არის. აი ხო უზარმაზარი ტერიტორია არის, ხო? როგორ გინდა დაიცვა ეს ტერიტორია ბრიტანელებს შევეშო თავი ამერიკელებისგან? ხო, აი ეს ხარე, აი ეგეთ ხარე, აღმოსავლეთ ხარე ამერიკელების კოლონიებია, რომელიც უკვე ჩამოყალიბდა შეერთებულ შტატებად. ახალი რესპუბლიკა შეიქმნა, ხო, 1793 წელს. ამერიკელ მოსახლეობას დიდი მოთხოვნა აქვს ტერიტორიისადმი, ამიტომ ის გაფართოებას ცდილობს დასავლეთით. დასავლეთით არის ეს ძირითადი ხო, ეს ლუიზიანის ტერიტორია, რომელიც საფრანგეთს ეკუთვნის. ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რაც ამერიკელებს გააჩნიათ, ის რომ სურსათი ისა, ხო, რაც საყიდლებზე გაყიდა გატანა რო ჭირდებოდეთ,
მათ უნდა ქონდეთ მიდგომა რამენაირი მიდგომა მისისიპიზე. აგერ არის მისისიპი? მა მისისიპი საკონტროლებს მარტო მეორე ხედავ მგონი იმას თუ თქვენ მერე თქვით კაცო. ანუ რუკას ვერ ხედავ. ა რუკას ვერ ხედავ. აი ეს გრიგონი რომ მარტო თვითონ ვერ ხედავ. აბა ეხლა? ეხლაც აი ეს არის ლუიზენის ტერიტორია. ბუნდო ძალიან ზოგადი ტერიტორია არის, იმიტომ რომ მისი ზუსტი საზღვრები არავინ არ იცოდა. დასავლეთ ხარეს, აღმოსავლეთი კი, მაგრამ დასავლეთ და ჩრდილო მხარეს ტერიტორიის საზღვრები არ იყო ზუსტად განსაზღვრული. ეხლა აღმოსავლეთი ამერიკის რესპუბლიკა არის. ამ რესპუბლიკას აქვს დიდი მოთხოვნა ტერიტორიაზე. ტერიტორია მარტო ეგულება დასავლეთი. დასავლეთი საფრანგეთის ტერიტორია არის. ამერიკელებს ჭირდებათ მისისიპი, აი ეს ზუსტად აი ამ ხარეს მისისიპი არის, რომელიც ჩაედინება მექსიკის ყურეში. და ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ეკონომიკური ხო ეს სავაჭრო გზა. უკვე 1801-1802 წლებში, ხო, რომ გადავხედოთ ჯეფერსონის მიმოწერას, ამერიკულ კონსულებს შორის მიმოწერას, უკვე საუბარი არის ძალობრივ მითვისებაზე ამ ტერიტორიის ამერიკელების მხრივ, რომ თუ ფრანგები არ დათმობენ ტერიტორიას თავისი ნებით, ჩვენ შევალდა ავიღებთ ამ ტერიტორიას. რას გააკეთებს? აი რა უნდა გააკეთოს ნაპოლეონმა ამის საპირისპიროდ? ხო? სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ნაპოლეონი ცდილობს აი ჰაიტიში აი მონების აჯანყების ჩაქრობას. ვინაიდან ჰაიტის მოპოვებით, ახლა ფრანგული კოლონია იყო, მაგრამ ამბოხების მერე ხოლმე განცალკევდა. აი ამ ამბოხების დამარცხებით ის მაინც მას ექნებოდა პლაცდარმი, რათა გაეგზავნა დამხმარე ძალები ლუიზიანის დასაცავად. მაგრამ როგორც ვიცით, 1802 წლებში ჰაიტიში ექსპედიცია მარცხდება. მერე 1803 წლის გაზაფხულზე იწყება ომი ბრიტანეთთან, ანუ საფრანგეთს უჭირს ზღვის გაკონტროლება. და ამ კონტექსტში თითქმის შეუძლებელია ნაპოლეონისათვის ამ ტერიტორიის დაცვა ამერიკელებისგან. ამიტომ გადაწყვეტილება არის, ხო, ჩათრევას ჩაყოლება ჯობია, რომ გააყიდოს ეს ტერიტორია ამერიკელებისათვის და ამის სანაცვლოდ ამერიკელების კეთილი ნება მოიპოვოს. ფულს, როგორც თქვი, ის ვერ ნახავს რამდენიმე წლის განმავლობაში. მაგრამ იმით, რომ ის გააძლიერებს ამერიკას, ხო, ნაპოლეონის გეგმაში არის, რომ შექმნას ახალი წყარო ანტიბრიტანული სულისკვეთების და პოლიტიკის, რაც მან წარმატებით გაატარა. თქვენ ალბათ იცით, რომ 1812 წელს, როდესაც ნაპოლეონი რუსეთში იბრძვის, ამ დროს ბრძოლა არის ამერიკასა და ბრიტანეთს შორის ამ ჩრდილოეთ ამერიკის გაკონტროლებაზე. მე ჩემი მოსწავლეების უკაცრავად ნატალია, ჩემი მოსწავლეების შესაქებად უნდა ვთქვა, რომ აი ვერსიები როცა წამოვიდა ამ იმასთან დაკავშირებით, ლუიზიანის გაყიდვასთან დაკავშირებით, ერთ-ერთი ვერსია იგი იყო, რომ ანუ პრობლემას უფრო წარმოადგენდა და ანუ მაინც დაკარგავდა და რატომაც არა. Ну, ესე ჰიპოთეზად იყო. რომელიც ჩვენ ვინაიდან ლუიზიანის გაყიდვის ახალი ისტორია არ ვიცი და ძველი ისტორია ვიცით, მაინც ფინანსურ იმას ვერსიას განვიხილავდით აქამდე, მაგრამ ახლა გადავა. არა, ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ძალიან მადლობელი ვარ ეს საინტერესო შეკითხებისათვის. თქვენ ახლა ხართ ყველა საშუალო სკოლის მოსწავლეები, მაგრამ ჩემ სტუდენტებს და ეს ვარ, ესე კარგი შეკითხვები. ქართულ სტუდენტებს გულისხმობთ თუ? არა, აკაურს, კაცო, აკაურს. მაგიჟებენ რა. ნატალია, ბოლო შეკითხვისკენ წავიდეთ და ხო, მე მაგ შეკითხვა, აი პირველად რო გავუკეცავდი abdication, abdication, როგორც ნაპოლეონის ელბას კონძულზე, ანუ როგორც გავიარეთ ჩვენ ცოტა ისე მომეწონა, ძალიან მარტივად დაბრუნდა იქიდან. თქვენ ხა აქცენტ შეცდომა იყო მის დაბრუნება, მაგრამ კონკრეტულად რა ხერხით მოახერხა დაბრუნება, თუ შეგიძლიათ რომ ხერხი რაც უნდა მაგას ხა ელბა ვიცით სადაც არის, ხო, რა ძალიან დიდი მანძილი ხო არ არის იქიდან ელბა. რომ ძალიან მარტივად ჩაიგდო ხელში ისეო და აა, ნო, ეგ საინტერესოა. ახლა მაგხრივ კი. ახლა თვითონ ელბიდან გამოქცევა კარგი საინტერესო იმით არის, რომ მოკავშირეებმა ხო გაგზავნეს ელბაზე, რაც თავის მხრივ ცოტა არ იყო შეცდომა არის მოკავშირეების.
რუსეთის იმპერატორმა მოითხოვა ეს, რომ სადმე შორს არ გაიგზავნა და კარგად მოეპყრობილიყვნენ მას. ელბა, ცოტა ეს კომპრომისული სცენარი იყო, ხო, ნაპოლეონს თან შორს არ გაგზავნეს, თან კუნძულზეა, თან მეთვალყურეობის ქვეშ არის, თან იმპერატორია, ახლა წარმოიდგინე ელბის იმპერატორობა, ევროპის იმპერატორი რო ხარ, ხო? და თან ამ კონძოზე არიან ამ მოკავშირეთა კომისრები. რუსეთის და ავსტრიის კომისარი ცოტა გვიან ჩამოვა. ეს უბრალოდ ჩამოდიან მიდიოდნენ და ბრიტანეთის კომისარი იყო ყოველთვის იქა. ხო და ამ ბრიტანეთის კომისარს ყავდა საყვარელი. ფლორენციაში. და ნაპოლეონმა გამოგწევა და ამთხია ზუსტად იმ მომენტს რუსეთის კომისარი მიდის საყვარელთან. კაი დროის გასატარებლად, ანუ ეს კომისარი რო ყოფილიყო, ნაპოლეონს თვალს გაადევნებდა მაინც, მაგრამ ეგრეა ხანდახან. ამ კაცმა მოიმიზეზა კბილი მტკივა და ფლორენციაში დაწავიდა კბილის ექიმთანო. კი. წადი. როგორც კი წავიდა, მოახტა ამ გემს და წავიდა. ახლა გემი კი ყავდა, ხო, ამ ფონტენბლოს ხელშეკრულებით. მას გაჩდა უფლება რომ ხონოდა თავისი პატარა საზღვაო ძალა. ანუ კი გაჩდა ეს სამი გემი და მოსვა ეს თავისი 800 კაცამდე და წავიდნენ. აი ხა მისი დაბრუნება მართლაც საინტერესო არის, აი თქვენ როგორც ახსენეთ თვითონ გამოხმაურების ყრევა. ამ არ მინდა რომ დაგჭეთ შტაბის ჩდილება რომ ნაპოლეონის დაბრუნებას ყველა ფრანგი ხო ხელაწეული შეხვდა. არა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ფრანგს არ სურდა ნაპოლეონის დაბრუნება. სხვადასხვის. თუ ჩვენ ნახავთ აი ამ ცნობილ მარშრუტს, ხო? Route Napoléon, როდესაც უძახიან, ეცადე. აი ცნობილი გზა, რომელიც ნაპოლეონმა განვლო, ხო? ეცადე ნახავთ თუ არის. ხო, აგერ. ამას ხედავთ ხო? აი ამ აი აქეთან ხარეს. აი ამას. აი ეგ რა საზღვარის ქვევით, კანი, ხო? აი კანიდან, ხო, პარიზში აი ცნობილი გზა. თუ დააკვირდი, არის საკმაოდ თაგორიანი ადგილი. ხო, საკმაოდ მიყრუებული ადგილი. ახლა აი სად ადგილებში რო ივლი, ხო? რატო? აა გზა არ ქონდა? მაგრამ იმიტომ რომ აი მოსახლეობა სამხრეთ საფრანგეთში მოსახლეობის დიდი ნაწილი დაუპირისპირდა ნაპოლეონს და არ სურდა მისი დაბრუნება. არერთ სოფელში მაგალითად მას ესმოდა შეძახილები რატო დაბრუნდია? შენი დაბრუნება ომს გულისხმობს, არ გჭირდები. მაგრამ ქალაქებში მას კარგად შეხვდნენ, დიდ ქალაქებში, ვინაიდან ქალაქების მოსახლეობას ისტორიულად აი რევოლუციის წიაღიდან გამომდინარე არის ეს დაყოფა კონსერვატორულად განწყობილი უფრო სოფლის მოსახლეობასა და უფრო ლიბერალურად განწყობილი ხო ქალაქის მოსახლეობას შორის და აი ქალაქში განწყობა არის ბევრად უფრო პრო ნაპოლეონისეული და აი გრენოპში მაგალითად ცნობილი სცენა როდესაც ხო კარებჭეს ჩამოხსნიან და ნაპოლეონს მიიღებენ ასახავს აი ამ ზოგად სულისკვეთებას რომ ნაპოლეონის დაბრუნებით მოხდება აი ამ რევოლუციური იდეალების დაცვა. დაცვა ვისგან? იმისგან რომ აი 1814 წელს ნაპოლეონი რო დამარცხდა, მას ხო მოყვა აი რესტავრაციის აღდგენის, ბურბონების აღდგენის პირველი მცდელობა და ბურბონებმა აი ტალერანის ცნობილი გამოთქმის არ იყოს, ხო, არც ისწავლეს არაფერი და არ დაივიწყეს რაიმე, ცდილობდნენ ძველი სისტემის აღდგენას. ამ ძველი სისტემის ისენიც ბუნებრივია ლახავდნენ ბევრი მოსახლეობის ბევრი ჯგუფის ინტერესებს. ამიტომ არის ნაპოლეონს რო ასე შეხვდნენ. ის კი არა რომ მათთვის ნაპოლეონი ეს პირადად იყო რაიმე მისაღები. ბევრისათვის კი, მაგრამ არა ყველასათვის. არამედ ის რომ ნაპოლეონი ისახებოდა მათი ინტერესების დამცველად. უცებ რო ჩაგეკითხოთ ამ გაგებით რო თქვით რომ ნაპოლეონი თავად არ არის რევოლუციის გამგრძელებელი, თუ ბურბონები ამ ძველი რეჟიმის აღდგენას ითხოვდნენ შესაბამისად ბურბონები ყველა შემთხვევაში ანტირევოლუციონერები გამოდიოდნენ. ანუ ნაპოლეონზე გადახტომით ისევ იმას აბრუნებდნენ, რაც რევოლუციამდე მოხდა და ეგ უკვე პარადოქსული იქნებოდა, ხო, რომ თქვათ ერთი მხრივ ნაპოლეონი არ მოგწონებოდა, მაგრამ ბურბონებისთვის მხარი დაგეჭირა, რევოლუციის უარყოფა იქნებოდა ავტომატურად, ხო? ესეთი ის იყო ვითარება. სავსებით მართალი ხართ. თვითონ
ბურბონებს და მათ მომხრეებს შორის ხდება განხეთქილება აი ამ მომენტში როცა ისინი ბრუნდებიან 1814 წელს და განხეთქილება არის იმავე თუ აი რა ვქნათ დავბრუნდით ჩვენ ეხლა რა მეფე ლუდოვიკო მე-18 სხვა შორის საინტერესო პიროვნებაა მე ახლა ძირა არ მეხატება გულზე მაგრამ ხედავ თუ რამდენად განაზრებულად მოქმედებდა ეს კაცი ვინაიდან ერთ-ერთი მისი პირველი გადაწყვეტილება არის მიიღოს ხო აი ეს 1814 წლის სტატუტი ეს წესდება ანუ იგივე კონსტიტუცია რომელშიც აისახა რევოლუციური პერიოდის და ნაპოლეონის მიღწევების თითქმის ყველაფერი. ანუ მეფე ბრუნდება და ამბობს კი, რაც მოხდა, მოხდა, აგერ არის კონსტიტუცია, უბრალოდ კონსტიტუციას არ დავარქვეთ, ცუდი სიტყვა არის. დავარქვეთ წესდება, ხო, ეს სტატუტი. მის მომხრეებს შორის ეს გადაწყვეტილება იწვევს დიდ უთანხმოებას, ვინაიდან ზოგიერთი ამბობს, მაშინ რასტო ვიბრძოდით ეს 25 წელი, თუ კონსტიტუცია გვექნება. აი აქ ხედავთ I'm ultras, ხო, აი ultra royalistების დაჩქობების ჩამოყალიბებას, რომელიც მოითხოვს დავბრუნდეთ 1789 წელს, აღგვათ, ხო, ეს რევოლუციური ცვლილებები, უნდა აღვადგინოთ სისტემა როგორც იყო. აი ეს მოსაზრება, აი ეს საუბარი ამაზე აფრთხობს ძალიან ბევრ ადამიანს, ვინაიდან რევოლუციის ერთ-ერთი ძალიან დიდი მონოპოვარი იყო ის, რომ მოხდა ეკლესიის ნაციონალიზაცია, ხო, ეს საკუთრების ჩამორთმევა და გასხვისება. უზარმაზარი კონების 1789 წლის შემოდგომიდან დაწყებული. აი ახლა იმ ადამიანმა რაკნას, რომელმაც იყიდა მონასტრის ან ეკლესიის საკუთრება, თქვა 1800 წელს, 1805 წელს კანონიერი იყო ეს. და ახლა აი 10 წლის შემდეგ ესენი ბრუნდებიან ეს ალტრები, ამბობენ რაც კი იყიდე შენ, აი საკუთრება ეკლესიისგან თუ ყოფილი თავდაუზნაურისგან, უნდა ჩამოგართვათ. აი ამ ხრი უკვე შენი თვით დაინტერესება არის ის რომ დაუპირისპირდე ამ ხელისუფლებას და დაუჭირო ხარი ნებისმიერ იმ ხელისუფლებას რომელიც ეთქვის არის ნერვიულო შენი მაგაზე შენი საკუთრება არის ეს უკვე ნაპოლეონი სწორედ ამას აკეთებს უფრო მეტიც როცა ის ბრუნდება ის ცდილობს თავისთავად წარმოაჩინოს როგორც რევოლუციის მემკვიდრე აი განსხვავება ხო იმპერიის პერიოდიდან ვინაიდან მისი ერთ-ერთი პირველი გადაწყვეტილება არის შესთავაზოს, ხო, ახალი ლიბერალური კონსტიტუცია, შორის ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე ფრანგი ლიბერალი იდეოლოგის, ბენჯამინ კონსტანტინის მიერ დაწერილი კონსტიტუცია, რომელიც უფრო ბევრად ასახავს, უფრო კარგად ასახავს რევოლუციურ სულისკვეთებას. ამით ნაპოლეონი ცდილობს, რომ აი მოსახლეობის ხარდაჭერა მოიპოვოს. ნატალია, გინდა რომ სტუდენტების სახელით და ხა პირველ რიგში დიდი მადლობა რომ საერთოდ მოგწერა და გიპასუხეთ იმეილზე და ძალიან კარგი ლექცია იყო და სამ დავიშლები თქვენ ვიკიპედიის პეიჯზე ვიყავი შესული და მგონი ხვალ გაქვთ დავადების დღე და გილოცავთ წინ გილოცავთ დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ხა უნდა ჩაგვენიშნა შეხება ბაბა ძალიან დიდი მე და მოცარტი ერთად ვარ. ძალიან დიდი მადლობა ესეთი კაი დროისათვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს რომ აი ესე დაინტერესებული და მონდოვებული ხარ. დიდი მადლობა თქვენ მასწავლებლებს რომ აი ამ სულისკვეთებას გინარჩუნებენ, ხელს გიწყობენ. უკვე აი ამ ძირა არის ამდენი წელი ამ რო ასწავლე ძალიან იშვიათი არის, როცა ხვდები ადამიანს, მეტად ახალგაზრდა ადამიანს, რომელსაც სურს, აინტერესებს, რომ დაგიკავშირდეს და გთხოვოს. ამაზე უარის თქმა ცოდვა არის, ასე რომ დიდი მადლობა, რომ დამიკავშირდით. თითოეულ თქვენთანგანს შეგიძლიათ მომწეროთ პირდაპირ იმეილი, ჩემი იმეილია აგერა გამოგიგზავნით ჩატში, თუ რამე შეკითხვა გაქვთ, თუ რამე გჭირდება, დამიკავშირდით. ბოლოში უნდა იყოს იდიო. მოუსმინეთ პოდკასტს თუ გაინტერესებთ ნაპოლეონის თემა და აგერა ვარ თუ რამე გჭირდებათ. თქვენს თუ მოიწყენთ თქვენ სტუდენტებთან, ხო? ჩვენ კიდე გვექნება ნებისმიერ დროს, ლევან, ნებისმიერ დროს. დიდი სიამოვნებით გიხილავთ დიდი მადლობა. თემაზე იქნება ეს მამლუქები თუ
დიდი მადლობა. საქართველოს ისტორია მოკლედ. შვიდობით, ფრთხილად იყავით, თავს გაუფრთხილდით, იმედი მაქვს, ყველაფერი ჩაივლის კარგად და დამიკავშირდით თუ რამე დაგჭირდათ. ნახვა. მადლობა.